მოგესალმებით, მეგობრებო ყოველას. დაგელოდებით შემომიერთდით და დავიწყოთ ლაიფი. და YouTube-ზე რომლებიც ნახავთ ამ ვიდეოს, გადაახვიეთ, შემდეგ time-lapse ჩაგიგდებთ. დაველოდები მე ჩემს მაყურებელს. მოგესალმებით, მეგობრებო, ყველას. ბევრი ფიქრის მერე საინტერესო რაღაც გამახსენდა. და მე ვისაუბრებ ხა დღეს, თუ რა ვისაუბრეთ მე და ბატონმა ჯორჯაძე. თუ გაინტერესებთ, დარჩით შემთან, თუ არა და შეგიძლიათ გააგრძელოთ თქვენი გზა. იცით რა არის, მეგობრებო? რატომღაც ესეთი შთაბეჭდილება მრჩება, რომ ჯორჯაძის წევრებს ესე გონიათ, რომ ჯორჯაძე რასაც საუბრობდა, ეს მათი საკუთრება მხოლოდ. ჯორჯაძე რასაც საუბრობდა, ბატონი აკაკი ჯორჯაძე, ეს ყველა საკუთრება და მიუხედავად იმისა, რომ ადამიანები შეიძლება მხოლოდ უსმენდნენ და მათ წევრებს საერთოდ არ იცნობდნენ, არ ნიშნავს იმას, რომ ბატონმა ჯორჯაძემ ეს სიტყვა დაატყვევა სადღაც. ბატონმა ჯორჯაძემ, რომელიც ამბობდა, რომ სიტყვა უნდა გამოვიდეს, ეს სიტყვა უკვე გამოსულია. თუმცა ვერავინ ვერ მიხვდა ვერცერთ მათგანმა, რომლებიც ბატონ ჯორჯაძეს უსმენდნენ, ბატონი ჯორჯაძის წევრები იყვნენ და ასე შემდეგ, თუ რა სიტყვაზე იყო საუბარი. არა უშავს. ეს არც უნდა ყოფილიყო ყოველას გასაგონად. საპატრიარქოს წევრებმა, რომლებიც ჯორჯაძეს ყურით უწევდნენ, ესე რომ არ თქვაო, და რომელიც ჯორჯაძეს ავიწროებდნენ, რომლებიც მიდიოდნენ პირდაპირ ჯორჯაძესთან და ეუბნებოდნენ, რომ შენ გამოგაცხადებთ ეკლესიის გარეთ, თუ კი ამ ღვთის სიტყვას იტყვი, თუმცა თვითონაც ძალიან კარგად ელოდნენ ამ სიტყვის გაჟღერებას. თვითონაც არ იცოდნენ. და ბატონმა ჯორჯაძემ არც მაგათ დაუტოვა ეს სიტყვა, თუ რა სიტყვაზე იყო საუბარი. რატომ დაიწყე ბატონ ჯორჯაძეზე საუბარი ეხლა ამ ბოლო დროს, ხომ? საინტერესოა, ხვალშეკრებაა და როგორც მათი ჯგუფელები თუ კურსელები თუ სექტის წევრები, სექტა ჩამოყალიბებული სექტა არის და ვინ სექტა არ არის, გამოიყო მათ. რატომ გამოიყო, რატომ დაიშალა მაგათი ჯგუფი? იმიტომ რომ ყველა მხოლოდ მემეზე ფიქრობს. არა მე უნდა ვიყო პირველი, არა მე უნდა ვიყო პირველი. გესმით? პირველობაზე არ არის საკითხი, მეგობრებო. გადარჩენაზეა აქ საკითხი და არა მე უნდა ვიყო პირველი. თუ გინდა რომ გადარჩე, შენ პირველი კი არა, უკანასკნელი უნდა იყო, გესმით? უკანასკნელი. ვისაც პირველობა უნდა ბოლოში მოხდება და ვინც ბოლოში დგას პირველი იქნება, ამბობს ქრისტე. ეხლა რა ვისაუბრეთ ბატონ ჯორჯაძესთან და რაზე იყო საუბარი? თქვენ იცით, რომ ბატონ ჯორჯაძეს ჰქონდა ესეთი გამოთვლები, რომ აი ეხლა თუ ეს არ მოხდა, მერე შეწირავენ, ანუ რაღა, მერე რაღაცა მოხდება, მერე შეწირავენ ბავშვებს, მერე შეწირავენ პატარებს, მერე შეწირავენ თოთოებს. ეს ძირითადად ამ ბოლოს ასე გვისახავდა, თუ ეხლა ეს არ მოხდა იანვრის ამ რიცხვში, მაშინ ესა და ეს მოხდება, ამას გააკეთებენ. და მართლაც, რასაც ამბობდა, მართლაც ის ხდებოდა. ხო და ეხა, ხო ლევან, მოგესალმებით, ამან მართალ საუბრობ, მეუბნება ლევან კობაიძე. კი ბატონო, მე ყოველთვის, მე მგონი, მართალ საუბრობ, თუ რაღაცა მოსმენაში შეცდომა არ დავუშვი ხოლმე. ეხა რაც შეეხება იმას, რომ ადამიანი, რომელიც ამბობდა ღვთის სიტყვას, რომელიც ეკლესიამ აღიარა როგორც მძლეველი, აღიარა, რამე თუ საჯაროდ განაცხადა მან ეკლესიის წევრებმა, სინოდის წევრებმა, რომ მძლეველს ვაღიარებთ განდეგილად, ანუ გამოვყოფთ ჩვენგან. გამოყვეს მძლეველი, გესმით? როდესაც ეკლესია მძლეველს თან აღიარებს, რომ ეს არის მძლეველი და თან გამოყოფს თავისი თავიდან, მაშინ უნდა იფიქროთ ხალხო და ჯამაათნო, მოსახლეობა და რა ვიცი, სადღაც მოაზროვნენ, რომ რანაირი ეკლესია ეს, რომ ერთ მხრივ აღიარებს, რომ ეს არის მძლეველი, მეორე მხრივ გამოყოფს თავისი თავიდან.
ვა, რა საინტერესოა ნედამაში, თვითონ ვინ არის? გავანებოთ ახლა მაგას თავი. მე მაქვს ესეთი პირდაპირ ჯორჯაძესგან გაგებული სიტყვები. როდესაც შევარდნაძე მოვიდა სათავეში, დაიბარეს კუნძულზე, შევარდნაძე, ამერიკის წარმომადგენელი, მაშინ სავარაუდოდ იყო ბუში, ოღონდ არ დაგვიკონკრეტებია, ვინ იყო ეს წარმომადგენელი, ამერიკის წარმომადგენელი და რუსეთის წარმომადგენელი. ამ სამმა პირმა, არ ვიცი ვისთან გააფორმა ხელშეკრულება, მაგრამ საქართველო პირდაპირ გადასცა ხელმოწერით, შევარდნაძემ ხელმოწერით გადასცა ამერიკას. საქართველო არ ეკუთვნის თავის თავს, არამედ საქართველო შევარდნაძემ გაყიდა. და ეს დიდი სპექტაკლები, რომლებიც აი ახლა გვიდგავენო, ვითომ რუსეთი, ამერიკა, ის ეს საქართველო ამერიკას გადასცა შევარდნაძემ. საქართველო, როგორც ესეთი სუვერენი სახელმწიფო აღარ არსებობს, ხალხო. გესმით თქვენ ეს რა არის? არც ერთ თავის ვიდეოში ბატონი ჯორჯაძე ამას არ ამბობს. მაგრამ როდესაც მე მასთან ვიყავი და როდესაც პირისპირ თვალი თვალს გავუსწორეთ და როდესაც მხოლოდ ორნი ვიყავით ოთახში, მაშინ მითხრა მე ეს ბატონმა ჯორჯაძემ. ეხლა მე კითხვა მიჩნდება, შევარდნაძის დიდი მამა ნათლია და ფუცუცა არის პატრიარქი. განა ეს პატრიარქმა არ იცოდა? განა ეს პატრიარქის ყურამდე არ მივიდა? განა მაშინ სირბილი და სიცილი არ შეეძლო პატრიარქს? განა მაშინ ისე იყო როგორც დღეს და არაფრის მოქმედება არ შეეძლო? ამიტომაც, მეგობრებო, ამიტომაც გეუბნებით მე თქვენ. ნუ ჩაებმებით ამ სპექტაკლებში. ეს არის კარგად დადგმული სპექტაკლი. მე გეუბნებით ერთს, რაც უნდა გითხრათ იმას. ბატონი ჯორჯაძე გარკვეული იყო ძალიან ბევრ რამეში. მის ყურამდე იყო ძალიან ბევრი რამე მისული. მასთან მივიდა საპატრიარქო და დაბლოკა. თუმცა მივედი მასთან მეც და გამოვიძიე ინფორმაციები. ბატონმა ჯორჯაძემ ასეთი რაღაც თქვა. თუ არ შეიცვლება აზროვნება, მაშინ შესწირავენ ჯერ ახალგაზრდებს. და თუ ახალგაზრდებიც არ იყოთ, მერე შესწირავენ თოთო ბავშვებს. და აჰა, მართალია ასე. დღეს სკოლებში მერვე მუხლი, წაიკითხეთ კარგად, რაზე აწერთ ხელს. თქვენს ბავშვებს პირდაპირ სასაკლაოზე უშვებთ. როგორ? აცრებით, მეგობრებო, აცრებით. თქვენ უნდა გეგონებათ, რომ ვიღაცას თქვენი შვილის დაცვა უნდა, როცა აცრები შემოდის. თქვენ იცოდეთ, რომ ვიღაცას პირდაპირ საკეპაოში მიყავს თქვენი ბავშვები. როგორ გეტყვით? შეუშვებენ ნივთიერებას და შემდეგ ის ნივთიერება ისე გაამწარებს მთელი ცხოვრება, ექიმებიდან ვერ დაიხსნის თავს. აი, სად მიმდინარეობს შეწირვა. შეწირვა მხოლოდ სისხლის ღრით არ არის. შეწირვა სისხლის გაფუჭებითაც მიმდინარეობს. და სწორედ აცრები აფუჭებს სისხლს. დია? ყველა თავის ნებით მოაწერს ხელს. მოტყუებით, მაგრამ ნებით. გესმით რაშია საქმე? და ბატონი ჯორჯაძის სიტყვები, როგორც ის მითხრა, რომ მართალია, რომ შევარდნაძემ გაყიდა საქართველო მთლიანად, კუნძულზე, ხელის მოწერით, და ვერც ერთმა პრეზიდენტმა შევარდნაძის მერე ვერ დაიბრუნა ეს უკან, არამედ იგივე თამაშები და წესებით ითამაშა და თამაშობს. ერთადერთი, ვინც დაიბრუნებს საქართველოს უკან, არის ისევ და ისევ ქართველი ხალხი. როგორ? აღმოცენდით. დაანახეთ, რომ თქვენც არსებობთ. მე აღმოცენებული ვარ და აგერ ყვირი ვარ. ნუ შეგეშინებათ აღმოცენების და ნუ შეგეშინებათ იმის, რომ აი ვიღაცა გაგთიბავთ. ბალახი, რაც არ უნდა თიბო, მაინც ამოვა. თქვენ შეგეშინდეთ იმის, რომ ძირფესვიანად არა მოგგლიჯონ, აი თუნდაც ამ აცრებით. თუნდაც იმით, რომ შენს თესლს აღარ დატოვებენ. აი
აქედან გამომდინარე, მეგობრებო, გამოფხიზლდით და ნუ დაელოდებით მამლის ყივილს. მამალმა უკვე რამდენი ხანია იყივლა. ნუ დაელოდებით მე მინდა პირველობას. არავინ არ დაგსოთ პირველს. არც ერთი ადამიანი, რომელიც ქრისტიანია, არ ელოდება აღიარებას სხვა წევრებისგან, სექტანტებისგან, პატრიარქის სექტისგან, ნიკოლოზის სექტისგან, ჯორჯაძის სექტისგან თუ ვიღაცისგან. მე არ ვამბობ, რომ ჯორჯაძის სექტა თქო, მე ამით ჯორჯაძეს შეურაცხყოფას არ ვაყენებ. მე ვამბობ იმას, რაც ჩამოყალიბდა მისი სახელით. ასევე მაქარაშვილზია საუბარი, როცა ვამბობ, რომ ნიკოლოზ მაქარაშვილის სექტას ვახსენებ, არ ვაყენებ ამით შეურაცხყოფას ნიკოლოზ მაქარაშვილს, არამედ მისი სახელით გაჩენილ სექტას. ასევე პატრიარქი, რომელიც პირდაპირ სექტას აყალიბებს, თვითონ არის ერთ-ერთი საწყალი მარიონეტი, მაგრამ არასდროს არცერთ დროში რომას თავისი სიტყვის ძალა არ ჰქონდა. არ გააჩნდა თავისი სიტყვა, თორე ეკნებოდა მის სიტყვას ძალა. საკუთარი სიტყვა არასდროს გააჩნდა. ხო და მეგობრებო, აღმოცენდით, რამე თუ არც თქვენმა პატრიარქმა გითხრათ ის, რაც მე ახლა დღეს გითხარით. და რომელიც ჯორჯაძემ პირადად გადმომცა მე. რომს დომოდა ჯორჯაძეს თავისი პირით თქმა, იტყოდა თავის ვიდეოებში. მაგრამ ვიდეოებში ბატონმა ჯორჯაძემ ეს არ თქვა. რატომ ეტა, ამაზეც შეგიძლიათ თქვენ თვითონ გასცეთ პასუხი თქვენ თავებში. ვინ მივიდა და ვინ დაბლოკა ჯორჯაძე? ცოტა მინიშნებებს მოგცეთ. სამ წლამდე ბავშვებს. სამ წლამდე ბავშვებს შეწირავენ. როგორ შეწირავენ? რა ფორმით? ჩაარჭობენ მაგას აცრას თუ სისხლს გამოწოვენ? ეგ მაგათი ხრიკებია ხოლმე. მაგრამ დაიცავით თქვენი ბავშვები. აღმოცენდით ქართველებო. აღმოცენდით, ნუ იმალებით მიწაში. აღმოცენდით და ახმაურდით. ჯეჯილი უნდა აყვავდეს. ჯეჯილმა თუ არ ხმაური არატეხა, კლდე ვერ გაიგებს. ვერაფერს, კლდე ყრუა და გაქვავებული. კლდე მხოლოდ ერთ ადგილზეა დატეული. ჯეჯილი უნდა მივიდეს კლდესთან და გააგებინოს, რომ არსებობს. ვინ არის კლდე და ვინ არის ჯეჯილი, ჯორჯაძის მსმენელს კარგად ეცოდინება. ყვავყორნები წარსულს დაუტოვოს. იმიტომ რომ ჯეჯილი უკვე უნდა აღმოცენდეს. ჯეჯილი უკვე უნდა იყოს აღმოცენების პერიოდში. თუ ეს არ მოხდა, ძირფესვიანა მოგთხრიან. როგორ ნეტა? აი ისე, რომ სკოლის ბავშვებს გაგინადგურებენ, აბსოლუტურად ყველას უთესლოს გახდიან. მერე დადექი და იყვირე, რომ ჩემი შვილი უშვილოაო. და შემდეგ 48000 დაძმა რო დაგვიყენა პატრიარქმა, ისიც ერთმანეთზე ვერ დაქორწინდება. ო, სად დათესილა დიდი ღვარძლი თურმე. ხედავთ საქართველოს ქართველთა თესლის გასანადგურებლად? აჰ, რომ არ ყოფილიყო ეს პატარა გოგო თამარი, ნეტა ვინ გაგაგებინებდათ ამდენს? ნეტა ვინ აყვირებს ამ გიჟ გოგოს? ნეტა რატო არაფერს არ უშვებიან ამ გოგოს? რატო ვერ მოიშორეს ეს გოგო ნეტავ? ხმაური არის ის, რომ ყველა ხმა უნდა ამოიღოს. ამას ამბობდა ჯორჯაძეც თამარ. ჯორჯაძე ამბობდა, უნდა ავიდეს აქედან აქ. ენა უნდა ამოუში ხმა, რომ გააქვს ხმა. ამოატრიალე ენა. იმისთვის მოგცა ღმერთმა ენა, რომ თქვა, რომ ვარ. ჯვარში არის სიტყვა ვარ, რომ თქვან შემდეგ არის. და შენ თუ არ თქვი სიტყვა ვარ, მაშინ
ვერავინ იტყვის შენზე რომ არის. არავინ არ მოუთითებს შენზე, შენ ბლუხარ, მუნჯი ხარ. არ გაქვს არც სიტყვა და არც სიტყვის ძალა. სიტყვა უნდა იყოს სწორი. მოსთხოვოს პატრიარქს ის საქციელები, რაც სანამ ცოცხალია. მკვდარი ვის რაში სჭირდება? სანამ ცოცხალია. რამდენიც კიდე იმდენი სია არის ჩამოწერილი, მაგან რო დააშავა, რატო არავინ არ სთხოვს პასუხს? აღარ ვარსებობთ? არ ვარსებობთ ქართველები? არ შეგვიძლია ენის ტრიალი? აღარ გვაქვს სიტყვის ძალა? აღარ გვაქვს ენა? რატომ არ გითხრა პატრიარქმა რომ საქართველო გაყიდულია? რატომ არავინ არ გითხრა რომ საქართველო არის გაყიდული და საქართველო რომ აღარ არსებობს როგორც სუვერენი ქვეყანა? მადლობა თამარ. რატომ აინცამაინ ჯორჯაძეს უნდა ითქვა ჩემთვის რომ მე მეთქვა თქვენთვის? თუ პატრიარქს ენა აღარ უტრიალებს პირში, თუ არასდროს არ ქონია პატრიარქს იმის საშუალება რომ ხალხს განდოს, ხალხნო, ქართველნო, ჩვენ გვემოქრება დიდი საშიშროება, შევარდნაძემ გაგვიყიდა საქართველო. თუ არ შეეძლო, თუ მოიტყუა, თუ არ იცოდა. საწყალი პატრიარქი, ბუნჩულა არა, მაგან რა უნდა იცოდეს კაცო, მაგას არ ევალება ეგეთი რაღაცეები. იცი რა მითხრა ბატონმა ჯორჯაძემ? ლასი უნდა ვცნოთ. და მე რა ინიციალით მივედი? ინიციალებითაც მივედი. თამარის ხელმოწერით. მითხრა იგივე, რომ ამ ხელმოწერაში არის დიდი ლასი. ლასი უნდა ვცნოთ. რა არის ლასი? აბა ჩაიხედეთ, შპარგალკა გაჩითეთ უცბად. ჩაიხედეთ, ლასი არის ასობგერა მე-12 30 ნიშნით. უი, დედა რა ყოფილა. მიჩა ერთი წუთი თამარა შერვაშიძე ამბობს, ჩემი ამოცანა პირადად არ არის ვიღაცას პასუხი მოთხოვო. ჩემი განვითარება ცოდნის მოპოვება, ჭეშმარიტების პირველ წყაროსი, ანუ ვიცნო საკუთარი თავი, დავინახო ღმერთი. თამარ, ძალიან ცდები, ძალიან ცდები. შენი პასუხი ვგებლობა არ არის მხოლოდ შენი თავის გადარჩენა. და შენ თუ ხარ ქართველი და ხედავ რომ საქართველო გაგიყიდეს, მაშინ შენ აღარ არსებობ, იცოდე, და შენ ვერც გადარჩები და ვერც ვერავის გადაარჩენინებ თავს. აი ამ სიტყვით რითიც გამოხვედი შენ, რომ მე ვარ მხოლოდ ჩემი პასუხის გებელი, არ ხარ მხოლოდ შენი პასუხის გებელი, შენს მამათ მთავარს რაც ევალება ის უნდა მოკითხო. მაგრამ ამასაც მე გაგაგებინებს მამაზე ციერი. მე-12 ასობგერა 30 ვერცხლით. 12, მე-12 მოციქული 30 ვერცხლით. ვინ არის? ვინ არის იუდა? სად არის იუდა? სად არის დღეს იუდა? აბა გამაგებინეთ. აა, თავი ჩამოიხშო, ის აღარ არსებობს. დღეს ვინ არის ჩვენ საზოგადოებაში იუდა? ვინ არის, ვინ შეიძლება იწოდოს იუდად დღეს? ქეთი ელიაშვილი ამბობს, თამარ, ყველაფერი ისე არეული და არეული, სამწუხაროდ ბევრ რამეს ვერ ხვდები. შენაირი ადამიანების განსხვავებით თავში ყველაფერი არეული და არეული მაქვს. ლასი უნდა ვცნოთ, მეგობრებო. ვინც გაყიდა საქართველო, ის არის იუდა. ამბობს ლევან კობაიძე. შევარდნაძე, ესე იგი? ხო, შევარდნაძის ნათლია ილია, ანუ მოიკითხება მაგას.
ყველაზე მეტად ლევან კობაიძის აზრს ვეთანხმები, ვინც გაყიდა საქართველო, ის არის იუდა. ეხლა ვისაუბროთ იუდაზე. ვინ გაყიდა საქართველო? შევარდნაძემ გაყიდა საქართველო, როგორც ჩანს. როგორც ჯორჯაძემ მე ეს მითხრა. ბატონმა ჯორჯაძემ განაცხადა, რომ შევარდნაძემ გაყიდა საქართველო. ამ პერიოდში უკვე ილია მეორე უნდა ყოფილიყო მისი ნათლია. ვის მოეკითხება იუდას ცოდვები, ნათლიას თუ იუდას? შევარდნაძის ცოდვები ვის მოეკითხება? შევარდნაძის ცოდვები, მეგობრებო, მოეკითხება იმას, ვინც მხარში ედგა და ჩვენ არაფერი გაგვაგებინა ამის შესახებ. ეს იყო ილია მეორე. ილია მეორე, რომელიც არის იუდა, ამ შემთხვევაში გამოდის იუდა, უნდა ვცნოთ. ეხლა როგორ უნდა ვცნოთ? როგორც გამყიდველი, როგორც თავისი საქმის შემსრულებელი და როგორც ქრისტეს რჩეული, ასე უნდა ვცნოთ ილია. ილია არის თავმოჭრილი. თავმოჭრილი არის, მაგრამ მოდი ესე ვთქვათ. ცოტაც აკლია და სიკვდილს შეუერთდება ილია, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ჩვენ ხომ ქრისტიანები ვართ, ჩვენ გვინდა ყველა სულის გადარჩენა, ხომ? ჩვენ გვინდა ყველა სული ეკუთვნოდეს ღმერთს და არა ის სატანას. ხო და მეგობრებო, როდესაც ჩვენ ლასი უნდა ვცნოთ, ჩვენ უნდა გავიაზროთ ერთი რამ. იუდა, რომელიც იყო ასევე ქრისტეს რჩეული, მიუხედავად იმისა, რომ ის გამყიდველი იყო, ქრისტემ ის მაინც თავის ჯგუფში აირჩია. რატომ ეტა? ეს უნდა გავიგოთ. ასე რომ ჩვენ თუ გავიგებთ ამას, ჩვენ ადვილად მოვთხოვთ იუდას პასუხს. თუ იუდას პასუხი მოვთხოვეთ, იუდა არ ექნება იმის საშუალება, რომ თავი ჩამოიხრჩოს. ხო ამბობდა ამას ბატონი ჯორჯაძე, რომ პატრიარქს თავი აღარ უნდა მოეჭრას, ანუ იმიტომ რომ ის აღიარებდა იმას, როგორც იოანე ნათლისმცემლის როლში. თუ პეტრეს როლში? არა, იოანეს ნათლისმცემლის, პეტრეს როლში აღიარებდა. პეტრე ვთქვი უკვე მედია. პეტრე, რომელიც არის კლდე, პირდაპირ ესე მითხრა რა. აი პირდაპირ ესე მითხრა ჯორჯაძემ. შენ ხარ თამარი, მაგრამ ჯერ არ ხარ თამარი. შენ ხარ თამარის თესლი. თამარი, რომელიც უნდა ჩავარდეს ისეთ ნიადაგში, სადაც ნიადაგი იქნება კარგი და მყარი, სადაც ამოვა ეს ჯეჯილი და გაჯეჯილდება, იქ უნდა ჩავარდეს ეს თესლი. აჰა, მივედი კლდესთან, სადაც როგორც წოდებული იყო ესეთ წოდებული, კლდედ წოდებული, ხომ? პეტრეს ეკლესია არის კლდე და ასე უწოდებდა თვითონ ჯორჯაძის ენით ვილაპარაკებ. კლდემ ვერ გამახარა. ვერ გამახარა იმანაც, რა ქვია, ეკალბარდებმა, ვერ გამახარეს ჩიტებმაც, მაგრამ აჰა, დარჩა მეოთხე. მეოთხე არის ჩავარდნილი უკვე ჯეჯილში, ნიადაგში. მიწაშია ჩავარდნილი და ის უკვე აღმოცენდა. თუ ის აღმოცენდა და დაჭკნა, რომ ის ვერაფერი ვერ მოიგე, თვითონ სარგებელი ვერ მოვიდა, ხო, აქედან, ხო? გარდა იმ 20 თავისა, რომელიც ერთი თავთავიდან აღმოცენდა, ის 20 კიდე 40 გამოიტანს და ასე შემდეგ. მაშინ იცი რა არის? საინტერესო რაღაცა მოხდა ამ დროს, რომ შემოვიდა მე მანანა საღლიანი რა. და ამ საუბარში ვიყავით, როდესაც მე მანანამ რაღაცები ჩაერია და აქ იყო საუბარი იმაზე, რომ მაშინ მე მქონდა მერაბონიანთან ურთიერთობა. მერაბონიანთან დავდიო, ნინო კანდელაკი და მერაბონიანი საპატრიარქოს მსახურები არიან, ეგენი საპატრიარქოს ფსიქოლოგები არიან და როდესაც ვუთხარი, რომ შემიძლია ერთადერთი რამე გავაკეთო, რომ ეს გადავცდე მერაბონიანს, მერაბონიანმა სასაცილოდ არ აიგდო ეს ყველაფერი რა. რომ მერაბონიანს რომ ვუთხარი, რომ მე თქვი, თქვენ შეგიძლიათ მიხვიდეთ ბატონ ჯორჯაძესთან და გაესაუბროთ და ასეც დამაბარა, რომ მერაბი თუ მოიშორებს მეს, გახდება რაბი, სასაცილოდ არ იყო ეს ბატონ მერაბს რა. და ბატონ მერაბ ონიანმა ძალიან გვიან მიხვდა მერე ბევრ რაღაცას რა.
და ჯორჯაძე უკვე რომ გარდაიცვალა, ეხლა დაიწყო ბატონმა მერაბმა ქართული ანბანით დაკავება. ასე რომ დრო არის აცდენილი, მეგობრებო. სავარაუდოდ ეს დროში ისე დროში არის ნათქვამი, რომ მერაბი უნდა გახდეს რაბი, ანუ რაბი იცით რომ არის მოძღვარი და აზრზე მოვიდეს. რის აზრზე უნდა მოვიდეს, თვითონ გაენდობა ზეციდან. მე გეტყვით, რომ ბატონი მერაბი, მიუხედავად იმისა, რომ არის საპატრიარქოს ფსიქოლოგი, არაჩვეულებრივი გონების ადამიანია, რომელსაც შეუძლია დანგრევა ყველაფრის და აშენებაც კი. მაგრამ მე გეტყვით რა, სასაცილოდ თუ აიგდებს ბატონი მერაბის ქართველ ხალხს და სიტყვას, ხომ? ყველაფერი დანგრეულია. და რას ნიშნავს, როცა ბატონი ჯორჯაძე იძახდა, რომ მეორედ მოსვლა მოხდა უკვე, მაშინ ჩვენ აღდგარი ხალხი გვინდა, ეხლა დავინახოთ. ვინ არიან ეს აღდგარი ხალხი? იქ ვიღაცა პატრიარქი ილია მეორე რო თავის სინოდის წევრებიდან აქ ის ნიკოლოზე დაკურთხა და იქ ის გიორგი წმინდა გიორგით, აი აქ არიან და ცოცხლები არიან, ერთ დაგვანახოს რომლები არიან რა. არ მითხრათ, ეხლა ნიკოლოზ ფაჩუაშვილი არის წმინდა ნიკოლოზიო, კარგით რა, ეგ არ მითხრათ ეხლა, თორე შეიძლება სიცილით მოუკვდე, ღმერთმა დამიფაროს. და გიორგი ვინ არის? წმინდა გიორგი რომელი უზის ერთი სინოდის წევრებში პატრიარქს? ერთი ისიც გვითხრას რა. თამარ მეფე სადაყავთ? სადაყავთ თამარ მეფე? თეთრუაშვილი რო არის, ის არის თამარ მეფე? აა, იმას ამზადებდნენ სოფია ლოგოს და მერე მოტეხეს? თუ სად არის თამარ მეფეთი, გამაგებინეთ. კარგი, გავანებოთ თამარ მეფეს. აუ, ქეთევან დედოფალი სად არის? ხო ამბობს, რომ მეორეთ მოსვლა არის, დაგვანახოს რა აღდგარი ხალხი. ვინები არიან ესენი ერთი? თუ არ არიან, ნახევრად აღდგრები არიან, გამაგებინეთ რა. თუ მარტო ნიკოლოზი და წმინდა გიორგი აღდგა, ქეთევან დედოფალი ვერ აღდგა, თამარ მეფე ვერ აღდგა, იქ ის შუშანი კი ვერ აღდგა და ვერავინ ქალი ვერ აღდგა? აგერ მძლეველი მძლევენს განუდგნენ, აგერ თან აღიარეს მძლეველია და თან განუდგნენ. თამარ მეფეს ხალები წაუშალეს, ვაფშე გაქრობა უნდათ, მე ალბათ ყველა ფრესკას წაშლიან და საერთოდ გააქრობენ თამარს. ვინ მოკითხავს რომ ვის აქვს თვალები რომ დაინახოს რამე? ხო დააბრმავეს ხალხი ჯერ ყველა. როგორ მიხდება წითელი სათვალეები, მეგობრებო? აი როგორი სათვალეა, ნახეთ. აი, გავაქრე. ნახე რა, მაგარი მაგი ვარ. ჰუ! აი, ნახე როგორ. ძალიან მაგარი მაგი ვარ მე. ნუ მეთამაშებით, ცეცხლს ეთამაშებით, იცოდეთ რა. ყველას ვეუბნები, ვინც ჩუმად მისმენს და ვითომ მაიგნორებს რა, რომ ვერ მაიგნორებთ, ეგ არის საქმე, რომ ვერ მაიგნორებთ, ხომ გამოჩნდა თქვენივე თავი, ხომ ჩაიგდეთ სასაცილო მდგომარეობაში. ოხ, უცბად ვიღაცა შეძრა იქ ბეთანიის ეკლესიაში და თამარ მეფეს წაუშალა 4 მეტრზე აძურა და იქ წაუშალა ხალები ისე რომ ვერ დავინახეთ. უხ, ეგ საზიზღარი ვინ იყო ნეტა? მადლობა ქეთი. აა, სურათებს რო უღებდით, მაინც და მაინც ხალები წაიშალა? უფ, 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 ისეთ ქვერა გითხარით, მაინც ხალები წაიშალა თურმე, პირდაპირ ხალებზე იყო სენსორი მიმართული და წაიშალა ხალები. საცოდავები ხართ, საცოდავები, სასაცილოებიც და საყვარლებიც. თან აღიარებ, თან ვერ აღიარებ, თან გეშინია და თან ბატონ ჯორჯაძეს უნდა ეცოცხლა დიდი განძი იყო ქვეყნისთვის. ბატონ ჯორჯაძემ იქამდე იცოცხლა, სანამ უნდა ეცოცხლა. შემდეგ გაიყვანეს. რატომ გაიყვანეს ბატონი ჯორჯაძე? ამის ფიქრი ახლა არაფერს არ წარმო, ვერაფერს ვერ მოგცემს. მაგრამ ჩვენ უნდა გავიგოთ ის, ჩვენ რა უნდა ვაკეთოთ.
ეხა ვიღაცა ბატონი ჯორჯაძის სიტყვაზე დადიოდა, ვიღაცა იმ ნიკოლოზის სიტყვაზე, ვიღაცა პატრიარქის სიტყვაზე. შენი ვინ არ? შენი რა სიტყვა გაქვს? შენ რა სიტყვა გაქვს? რამე სიტყვა? შეგიძლია ენისტრიალი? ეგ დაგვანახე, გესმის? იმიტომ რომ თელ სისტემას ჩაკეტილი ყავს, როგორც ნიკოლოზ მაქარაშვილი, ისე ჯორჯაძე ყავდა ჩაკეტილი, ისე პატრიარქი ყავს ჩაკეტილი და მთლიანად ჩაკეტილი ყავს სისტემას ის ხალხი, ვინც ელოდება ხსნას. მხსნელი ვინ არის? თქვენ იცით ვინ არის მხსნელი? ქრისტე. გასაგებია, მაგრამ სად არის ქრისტე? ქრისტემ ხო თქვა, ჩემს ორ ჩეულს მოვავლენ. ისინი დაიწყებენ ჩემი ენით ლაპარაკს და სხვა ენებზე ალაპარაკდებიან. ეს ორი ვინ არის, იცით? იცით ვინ არის ეს ორი ჩეული? კაბიანი ჩეული, იცით ვინ არის? ორი კაბიანი ჩეული, რომელსაც მოკლავენ და სამი დღის სამ დღენახევრის მერე უნდა აღდგნენ. ვინები არიან ესენი? ელია და ენოქი? რა ელია და ენოქი? ენოქი წიგნი აგერ თარგმნი და დამესიენ, ეგ რამ გათარგმნინაო, არაკანონიკურიაო და თან ელიასთან ენოქს ელოდებიან. ეს საწყალი წარმომადგენლები ესენი. ენოქი კი არა და ელია კი არა? ელია უკვე მოვიდნენ და თავი უკვე მოკვეთეს მას. ეს იყო იოანე ნათლისმცემელი. ენოქი კიდე ენოქსე საერთოდ არ არის საუბარი, რომ ის მეორედ მოვალ, არამედ ენოქი თვითონ წერს, რომ მე კი აღარ მოვალ, მე ჩემს წიგს ჩავუგდებ იმ ხალხს ხელში, ვინც ჩემიანია. და ისინი მოვლენ მერე. ქრისტეც ხალხშია როგორც იუდა. ქრისტეც ხალხშია როგორც იუდა. როგორც იუდა ხალხში? მარია. შევარდნაძის სული გააქრეს. შო აღარ არსებობს. შევარდნაძე აღარ იარსებებს. არც ერთ დროში აღარ იარსებებს. პატრიარქსაც იგივე ელის. მაგრამ პატრიარქი რომ გადავარჩინოთ, პატრიარქის სული რომ გადავარჩინოთ, ხო? მან უნდა აღიაროს თავისი დანაშაულები. იუდამ უნდა აღიაროს თავისი დანაშაულები, თავი აღარ უნდა ჩამოიხრჩოს. და იუდა თუ არის პეტრე და პეტრე თუ არის იუდა, ხო? პეტრეს რა მოუვიდა, ვინ იცის? საწავიდა რა, რა მოხდა? უკუღმა დაკიდეს ჯვარზე და თავი მოაჭრეს, პეტრეს თავი მოაჭრეს. რატომ მოაჭრეს პეტრეს თავი? პეტრეს თავი რატომ მოაჭრეს? პეტრე და პავლე ხო ერთად იყვნენ? პავლე სარგებლობდა პეტრეს საუბრებით, პეტრემ წერა არიცო და პავლე წერდა და მოკლედ ერთი ამბავი ჰქონდათ, გადააკეთეთ, გადმოაკეთეს ეს ქრისტეს საუბრები და როგორც აწყობდათ, ისე ჩაწერეს. მაგრამ მაინტერესებს პეტრეს მერე თავი რატომ მოაჭრეს? დღეს რა ხდება? აბა პეტრე სად არის? ხო ჯორჯაძე ამბობდა, რომ ეს პატრიარქი არის პეტრე, ხო? პეტრეს ეკლესიაო ამბობდა და ეხა თუ პატრიარქი ზის თავში, ესე იგი მისი ეკლესია არის, ხო? პეტრეს ეკლესია, პეტრეს თავი არ უნდა მოეჭრას, ამბობდა იმასაც. იოანე ნათლისმცემელი თავი არ უნდა მოეჭრას, პეტრეს თავი არ უნდა მოეჭრას, იუდამ თავი არ უნდა გაყოს ყულში. არამედ უნდა აღიაროს თავის, შეძლოს თავისი დანაშაულის აღიარება. უნდა გახდეს მძლეველი. მძლეველი არის ის მეგობრებო, როცა შენს შეცდომებს შენივე პირით აღიარებ. რომ შენ შეგიძლია შენივე პირით აღიარება. ეხა რა აღიაროს პატრიარქმა, როცა ძალით აკეთებინეს საქმე? ის უნდა აღიაროს, რომ ძალით მაკეთებინეს ამდენი საქმე. ესეც ძალით მაკეთებინეს, რომ საქართველოს რო გაყიდეს საქართველოს შევარდნაძე, რომ თავისი ხელმოწერით გადასცა ამერიკას საქართველო, რომელწელს შეხვდნენ კუნძულზე, გამოიღეთ არქივებიდან, მაგ დღეს გადასცეს ზუსტად საქართველო ამერიკას. შევარდნაძემ რო საქართველოს გადასცა ამერიკას,
ამას რომ იცნობდა პატრიარქი და არ გვიმხელდა, ეს უნდა აღიაროს, რომ არ მქონდა მე ამის უფლება, არ მაძლევდნენ ამის უფლებას, რომ მოკლით მემუქრებოდნენ ან რაღაცით მე რასაც ეუბნებოდნენ. აღიაროს უბრალოდ, აღიაროს, მაგრამ ვინ აძლევს მაგის აღიარების შანსს? არავის არ უშვებენ შიგნით, არც გარეთ. გარდა შიშელ ტრაკა გოგოებისა და უტვინო ფეხბურთელებისა, მეტი არა, მაგაც შეუძლია. ეგენი არაფერს არ წარმოადგენენ. შევიდნენ, გამოვიდნენ, კაცო, პატრიარქმა დაადო საუზე ხელი, რა მაინც არაფერი არ შეუძლია იმ კაცს. ხო? ეხლა ჯორჯაძეს მთელი სექტა პატრიარქს შეუძრა უკანალში. რატო ნეტა? განა პატრიარქი არ იყო, რომ ჯორჯაძეს ამწარებდა? ო, თურმე საათყოფილა იუდა, ხედავთ? აი საათყოფილა იუდა. პატრიარქი კი არ არის იუდა, იუდა ის არის, ვინც გაიყიდება, გესმით? და ვინ გაიყიდა, აგერ კარგად ჩანს. 24 საათი. მანანა საღლიანი ეჯდა ჯორჯაძეს წინ და უსმენდა და კითხვებს უსვავდა. მერე ამ ვიდეოებს ჭრიდა და აქვეყნებდა და ის ვერ გაიგო, რომ ჯორჯაძე და პატრიარქი საპატრიარქო იყვნენ ერთმანეთის მტრები. ვერ გაიგო ქალმა რა. რა ვიცი, იუდა ან დებილია, ან კიდე მართლგამყიდველია რა. მართლა ეგ არ ვიცოდი, ანუ ჯორჯაძის ხალხი პატრიარქს ელაკუცება? ჯორჯაძის მანანა საღლიანმა პატრიარქისგან მიიღო სიგელი. ღმერთმა იცის რა სიგელი. რა საპატიო სიგელი, რა საპატიო სიგელი. 28 წელი, 30 წელი რომ ჯორჯაძის კითხვებს უშვავდა, თუ რა საპატიო სიგელი მიიღო? მეც მაგრად მაინტერესებს რა ერთი. თუ მოგივიდათ ყურამდე, მეც გამაგებინეთ რა საპატიო სიგელზეა საუბარი. და ამანაც რომ მიიღო და შეიფერა. და მერე იმათი ხალხი რომ გამოვიდნენ იქ, რა ერქვათ, კახა და რაო, ჯემალიო თუ კახა და ჯემალიო და ჩემზე რო ლაპარაკობენ, თან ჩემ სახელსაც არ იძახიან, გესმის? არ უნდათ რომ გამაპიარონ ვითომ, მაგათი გასაპიარებელი მე რა მჭირს ჯერ ეგეთიც. და მერე კიდე ისა რა ქვია. დედა ჩვენი დედა ეკლესიას ვინც აგინებს, შენ დედა ეკლესიას კი არა, ჯერ რას ნიშნავს დედა ეკლესია, ის მაინც ამიხსენი რა. დედა ეკლესია რა, რომელი საუკუნი, რომელი წლიდან შემოვიდა ეს ტერმინოლოგია დედა ეკლესია? არა, ეკლესია გასაგებია ხალხთა კრება, მაგრამ დედა ეკლესია რა არის? იქნებ ამიხსნათ რა. თქვენ გესმით ამ სიტყვის მნიშვნელობა, დედა ეკლესიის მნიშვნელობა? ახალი ტერმინოლოგია რო არის? გესმით თქვენ ამის მნიშვნელობა? განმარტება აქვს აი ამ სიტყვას დედა ეკლესიას? ვინმე განმარტა სადმე ლიტერატურულად რას ნიშნავს დედა ეკლესია? ანუ ეკლესია არის ხალხთა კრება, ხო? ხალხთა კრება არის ქალების და კაცების. თუ დედა ეკლესიას უწოდებენ, ესე იგი უნდა იყოს ქალების კრება, დედების კრება, ხო? დედების კრება უნდა იყოს, ესე იგი დედა ეკლესია, იმიტომ უნდა დაერქვას ესე. თორე სხვა შემთხვევაში რა, ეს შავკაბიანები არიან დედა ეკლესიები, თუ რა ვერ ხვდები რა. ეკლესია არის ხალხთა კრება, ხალხო. დედა ეკლესია რა შუაშია, გამაგებინეთ. მართლა ეგ არ ვიცოდი, ხო? ლევან კობაიძე, სამშობლოს გამყიდველი, ყველა ქრისტეს გამყიდველი და მოღალატია. არავის არ შერჩება ეს მძიმე ცოდვა, არავის არ შერჩება, მართლა არავის არ შერჩება. საღლიანი ისე კითხვებს უსვამდა, აშკარა იყო, არაფერი ესმოდა. ბატონი აკაკის არ ესმოდა, ან სპეციალურად ისეთ კითხვებს უსვამდა, რომ დრო საკარგვინებდა რა ადამიანს რა. აკაკის ნათქვამი, მე იმას ვერ ვხვდები, რატომ ყავდა ასეთი ადამიანი ახლოს საერთოდ. რატომ და მანანა საღლიანი აგერ აღმოჩნდა, რომ ეკლესია საპატრიარქოს ის ყოფილა, კაცი ყოფილა, საპატრიარქოს კაცი ყოფილა მანანა საღლიანი, გესმით? თორე ეხლა საპატრიარქო რატო დაინტერესდებოდა ამ ხელა ქალით?
ამ სისქეკალი რატო დაინტერესდა, რამე იცის, სიტყვა გაეგება თუ რა, რატო დაინტერესდებოდა საპატრიარქო ეხლა მანანა საღლიანის სიგელის გადაცემით, რა, კარგით, რა. ადამიანს გარეგნობაზე ეტყობა ვინ არის? და მე გეტყვით. ყველა ადამიანს, ვისაც სიმსუქნეში დიდია, ის იყო ერთ დროს ჯალათი, იცოდეთ რა. რომელიღაც საუკუნეში, წინა ცხოვრებაში ან რომელიღაც რეინკარნაციაში, ის იყო მკვლელი ადამიანი, რომელიც თავსაც ლიდა და აწამებდა ხალხს. იცოდეთ ეგ და თქვენ წინაშე თუ წარსდგა მსუქანი ადამიანი, იცოდეთ რომ იმის სულს შეუძლია ადამიანის გაყიდვა. ადამიანს ის უყურებს როგორც არაფერს. გესმით? და ეხლა ნუ გეწყინებათ მსუქანო ადამიანებო, თუ გინდათ გახდეთ ადამიანები, დაიკელით წონაში. გახდით ადამის და ევას ნაირი. ისეთები გახდით, როგორც ღმერთმა შექმნა თავის სახა და ხატად ადამიანი. გახდით, თორე არ შეგიშვებენ სასუფეველში რა. სახარებაში პირდაპირ გიწერიათ, რომ ადამიანს თავისი ცოდები, თავისი სხეული თურთ მოეკითხება. როგორი სხეულითაც წარსდგება ღვთის წინაშე წინ, ის იმით მოეკითხება, სხეულითაც მოეკითხება. ხდებით? ამიტომ მოუხმეთ გონს. ნეტა პატრიარქი რას ეტყვის? თავი რატომ აქვე ესე ძალიან დაბლა დახრილიო და რატო კანკალებო? ნეტა რას ეტყვის? მაინტერესებს რა. თქვენ რა ახსნა გექნებათ რას ეტყვის? ბევრი ვიშრომეო? სხვის ცოდები მე ავიღე კისერზეო? არ ეტყვის ღმერთი, რად გინდოდა 58000 ადამიანი რომ ჩააგდე სოდომ გომორის ცოდვაშიო? არ ეტყვის რისთვის გჭირდებოდა კი, მაგრამ ეგ მაინც გამაგებინე შენ თავზე რო აიღეო? უი, ქართველები გკვდებოდნენ. ქართველები აგერ გენოციდს გვიწყობენ ყოველ დღე აცრებით და გენოციდს გვიწყობენ ყოველ დღე მთლიანად გადასახლებით და ეხა კარგით რა, კარგით რა. იმიტომ გააკეთა თურმე პატრიარქმა ეგ, რომ საქართველოში მოსახლეობა მცირე იყო. არ ეს უსარ ყოფილა საქართველოში მოსახლეობა მცირე, არც მაგის საჭიროება ყოფილა, რომ ვიღაცა ერთ კაც თავის თავზე აიღო 58000 ადამიანის ცოდვა თავის თავზე რა. რატო გაიკეთა ეგ? მე აზრზე არა ვარ რა. არა, როგორ არა ვარ აზრზე, ეგ სატანას ფიქრობდა, რომ სატანას ემსახურება და ის მაინც რაღაცა ისეთ დონეზე ამყოფებს მერე, რომ სულ მთლიანად არ გააქრონ მაგის სული, მაგრამ და დანარჩენი წევრები ჯორჯაძეს ხომ ყავდა საღლიანის გარდა ისინის განუდგნენ? გაიყო ეგენი, დაიშალა მთლიანად. დარჩნენ რამდენიმე საღლიანი, დარჩა თავჯდომარედ ვითომ ჯორჯაძეს მიერ დასმული. კარგი რა, ჯორჯაძე ხო ხედავდი რა დიალოგიც მიდიოდა? ჯორჯაძე მაგმანანას თუ თავჯდომარედ დასვავდა, მაშინ ჯორჯაძეს არაფერი ცოდნია ცხოვრებაში რა. მაგრამ ფაქტის სახეზეა, რომ ჯორჯაძე მიიცოდა, მაგრამ ეტყობა სხვა გზა არ მისცეს, რომ აი ეს ქალი უნდა დაესვა. ხო, მართლა ისე საინტერესოა, ჯორჯაძე საერთოდ რატო ესაუბრებოდა მანანა საღლიანს? აუ, ეხლა ჯორჯაძის სასტავი გადამეკიდება. აუ, ლაშა გიორგი გადავიმტერე. ლაშა გიორგი ჯორჯაძის ის ყოფილა, რა ქვია, ჯორჯაძის სიძე. ლაშა, დედიკო გენაცვალოს. იცოდე შენგან არ გავიგო ხმაური, თორე არ ვიცი რას გისაო. ხო, დედიკოს დაუდექი მხარში, იცოდე. არ დავინახო იქ ვიღაცა საღლიანები და მაღლიანები. ხალხო, ხო სასაცილოა ეს ყველაფერი. რავი, გამაცინეთ რა, კარგი რამე მითხარით. კარგი რამე მითხარით ისეთი, რომ აი მაგალითად გავიგეთ, რომ პატრიარქმა გადაწყვიტა, რომ შეგხვდეს და გესაუბროს. ერთმა მე გეტყვით კარგ ამბავს. იცი ვინ დამიკავშირდა? ერთი მღდელი დამიკავშირდა. ერმილე ნემსაძის განცხადებაზე პასუხი გამცა. ძალიან გამიკვირდა, მაგრამ იცით როგორ მდგომარეობაში დამიკავშირდა? სახელს არ დავასახელებ.
აი გაგლეჯილი ძრალი იყო და რა და ველაპარაკა იმისთვის. აი და ესეთი ველაპარაკო და მეთქი რა ხდება. თან ვოისი გაწყდა რა და რომ მივწერო რომ გაწყდა მეთქი ვოისი თქო პასუხი გაგეციო მე ძლივს მომწერა 5 საათის მერე, მაგრამ არ ეწყინოს ბატონს, მე ვერ გავიგე საერთოდ რატომ დამიკავშირდა ეს ბატონი რა. თამარ მეფის დროს საქართველოს 90,000 სიანი ლაშქარი ყავდა, დღეს კი 20,000-იანიც კი არ არის სწორედაც, რომ არავის უნდა ძლიერი საქართველო. ლევან, შენ უგეშინია, თამარ მეფე იცი რეებს დაატრიალე, შენ აზრზე არა ხარ, რეებს დაატრიალე, ჩიშის კანკალი გასდით მაგათ, ოღონდაც თამარი არ გამოჩნდეს რა. აი, როგორ კანკალებენ, ქვეში ფსავენ რა. ხოდა თამარი რო გამოჩა დიდი ხანია და ვერ იცნეს, ეხლა კი იკბინეს ერთ ადგილზე, მაგრამ რა ქნა. თამარ რა სიტყვი ჯორჯაძის დამოკიდებულებაზე, პუჩისტებთან მიმართებაზე? ცნობილია, რომ ის ზვიადის განუდგა და შევარდნაძის მხარე დაიკავა. იმ დროს ეს მომენტი ძალიან მნიშვნელოვანია და რატომ მიაქციას ყურადსაღები, რატომ მოიქცა ასე? ეს რას ცვლის? ანუ ამის ცოდნა რას ცვლის, მე ვერ ხვდები. ამას საერთოდ მნიშვნელობა არ აქვს შევარდნაძის დროს ვინ როგორ მოიქცა რა. ამათ ყურადღება არ უნდა მიაქციონ. ჯორჯაძე ამაზე თუ საუბრობდა, არც ეგ არ ვიცი. შვიადის დროს განუდგა და შევარდნაძის მხარე დაიკავა. და დღეს პუტჩისტები ვინ არიან არ ვიცი. აზია რომ პოლიტიკაში არ ვერევი რა. და უბრალოდ რაც მხვდება ყურთან, უკვე ვიცი ხოლმე რა ხდება იქ რა. ერთმანეთს ყიდიან ეგენი. მოკლედ ვერაფერს ვერ გიპასუხებ თამარ ამასთან დაკავშირებით. მე ერთი ვიცი, მე ვიცი, ზეციურ ძალებს რა აქვთ ჩაფიქრებული და აქ პუჩისტები, ზვიადისტები, ნიკოლოზ მაქარაშვილისტები, ჯორჯაძისტები და ისინი და ესენი ვინ რას დაატრიალებს? ხო? მაგას მნიშვნელობა არ აქვს საერთოდ. მთავარია, ზვიადი რას ამბობდა? მთავარია, ნონ ნიკოლოზ მაქარაშვილი გააჩუმეს, მოაკეტინეს. მთავარია ჯორჯაძე რას ამბობდა, ეგ გაიგოთ და არა მათი სექტები და ისინი და იმისისტები და იმისისტები, გესმით? და ისიც მთავარია გაიგოთ თამარი რას იძახის, გესმით? და თქვენი აზრი გქონდეთ და თქვენ დააფიქსიროთ, თქვენი იმ დღეს წერს ქალბატონი, რომ ეს და ეს მესიჯრაო და მე ესე ავხსენიო და თქვენ რას ფიქრობთო და მე უთხარი რომ შენმა შინაგანმა უფრო კარგად იცის, შენ უფრო კარგად შეგიძლია გაიგო რას ნიშნავს. იქნებ მე მეშლებაო, მეუბნება. იქნებ მე მეშლებაო რომ წერს ის, ესე იგი მიდასტურებს იმას რომ ის თავის თავში გაურკვეველია. იქნებ მე მეშლება. გესმით? ყველა უნდა იყოთ უკლებლივ ჩვენნაირი. უკლებლივ ყველას უნდა ქონდეთ თქვენი სიტყვის თქმის უნარი. გესმით? უნარი. გამოიმუშავეთ თქვენი უნარი და აგერ შენ თუ უფრო მომაწვდი პუჩისტებზე ინფორმაციას, უფრო კარგად გავერკვევი რას ნიშნავს პუჩისტები. პირველად მესმის ეს ტერმინოლოგია. ჯორჯაძეს გარდაცვალება მოულოდნელი იყო, იქნებ რამეც მოუყვეს სატანებმა. მოუწყვეს სატანებმა. იცი რა? იქნებ რამეც კი არა, სულ ჩხიბაობაში ყავდათ. სულ უკეთებდნენ ჯადოს. ჯორჯაძეს ყველა ადამიანს იცოდეთ რა, დღეს მუშაობს სპეცნაზმელები, ესე მუშაობენ. არავის აღარ სჭირდება სნაიპერი. ყველას ყავს ეხლა ჩხიბავი მაგი, რომელსაც შეუკვეთავენ ადამიანის სიკვდილს და ის ადამიანი მოკვდება მეორე დღეს. გარდა იმ ადამიანებისა, რომლებსაც ზეციური დაცვა აქვთ და არ მისდით ეს გამჭვირვალეები არიან და როგორც მისდით ეს სიკვდილის ინფორმაცია და შელოცვა, ისე გადის მათ სხეულში და მიდის ისევ იმ შემკვეთთან და ყველა კვდება. ამიტომ
მაგათმა ძალიან კარგად იციან, რომ ვერ მოერევიან იმ ადამიანს, ვინც გამჭვირვალეა. იმიტომ რომ თავისივე ხალხს უფრო მოკლავენ ეგენი ამ შეკვეთით. და შემკვეთმაც, ვინც შემკვეთია, ვისაც უკვეთავს, იმანაც კარგად იცის, ვის შეუძლია და ვისი აქვს ხელდასმა, რომ გაუკეთოს სიკვდილის ჯადო და ვისი არა. თუ ვინსობა და მაგარ ბანძ მჩხიბავთან მივიდნენ, იმ ბანძ მჩხიბავის ენერგია საერთოდ არ მიეკარება ქრისტეს ადამიანს. მაგრამ ბატონ ჯორჯაძეს ხო, იმდენი უმჩხიბავეს, რომ საბოლოო ჯამში თვითონ დანებდა ბატონი ჯორჯაძე რა. უკვე ვეღარ ნახა ხალხი. შანსი აღარ იყო რა. ის ხმას ვეღარ მოგვაწვდიდა ჩვენ. დანებდა, გავიდა თვითონ. თამარა სიტყვი ჯორჯაძის დამოკიდებულებაზე პუჩისტებთან მიმართებაში. ხო, ეს ხო წავიკითხე. თამარ, არა აქვს მნიშვნელობა მაგას. იცი რატო არა აქვს მაგას მნიშვნელობა? ის იყო წარსული. წარსულში ნუდარჩებითო გეუბნება ქრისტე რა. წარსულში უბრალოდ შენ იცი ინფორმაცია, ვინ ვის მხარეს დარჩა და შეიძლება გამოსწორდა, შეიძლება არ გამოსწორდა. აწყოში უნდა უყურო ის ვინ არის. აი ახლა დღეს ვინ არიან პუჩისტები მითხარი და გაგცემ პასუხს. მაშინ ვინ დადგა პუჩისტების მხარეს არ ვიცი. პუჩი არის უკანონო სამხედრო გადატრიალება, რომელიც ამბობს კანონიერ მმართველობას ამხობს. რომელიც ამხობს კანონიერ მმართველობას. აჰა. გასაგებია პუჩისტები დღეს სპეცნაზმი, ხო? თქვი რა სპეცნაზმი. სპეცნაზმი არის აბსოლუტურად მარიონეტი, გათიშული, მას სული არ გააჩნია. სპეცნაზმელებს არ მოეკითხება და ვერ მოეკითხებათ. ისინი ადამიანებად აღარ უნდა ჩათვალოთ. სპეცნაზში ვინც მუშაობს, ის ადამიანი არ არის. გამოთიშული აქვს ადამიანური სული, სული არ აქვს იმას. სულთან კავშირში არ არის. ის არის მხოლოდ სამშვინველი. ის არის მხოლოდ მასა, რომელიც შეიძლება აი რობოტითაც იხმწვანონ, აი ის არის. ამიტომ სპეცნაზმელები არ არიან ადამიანები, მეგობრებო რა. ადამიანები რო იყვნენ, ისინი სპეცნაზმის სამსახურში არ იქნებოდნენ. უკანონო სამხედრო გადატრიალება, რომელიც ამბობს კანონიერ მართლობას. სპეცნაზმი არა თვითონ გადატრიალების ცნება, თამარ პუჩისტი? არ ვიცი ვინები იყვნენ, არ ვიცი, ვერ გეტყვი. გამყიდველები იყვნენ და იყვნენ შევარდნაძის ხალხი, ახლა აბა ვინ უნდა ყოფილიყო სხვა? იუდა იყო იგივე, გამყიდველია იგივე, პუჩისტი არის გამყიდველი. როგორც ახლა შენ ამიღწერე, რა არის პუჩისტი? არის იგივე იუდა, გამყიდველი იუდა. პუჩისტები იყვნენ კიტოვანი, იუსელიანი, ჭანკოტაძე, ჯაბაკაძე, სიგუა, კობალაძეები და სულ ყველა იუდეველები. იუდას წარმომადგენლები. მაგათთან მამაჩებს საერთოდ კონტაქტი არ ჰქონდა. ვერ იტანდა მაგათ, აგინებდა ჭკუაზე არ იყო. მამაჩემ იყო თეთრი არწივის ფთაში. და ხო, ნუ მაგათთან ჯაბაიოსელიანთან და კიტოვანთან პატრიარქი რო ჩაბრატებული იყო და სატანური სიცილებით რო იცინონ. ვაი ჩემს ძმას, რომ ეგ ვერ გაიგო, ვერაფერი რო ვერ გაიგო რა. მარტო მაგ სურათებიდან რო ვერაფერი ვერ გაიგო. მაგრამ მეგობრებო რა, ეგენი ყველა ხო გაიყვანა ღმერთმა, ხო ჩამოგვაცილა ეგენი. არც ერთი არ არის ცოცხალი, როგორც მე ვიცი რა. და მაგათი ხალხი კიდე უსაქმური ის არის, რა ქვია, ძალის გარეშეა.
აი როგორ ყავდათ იცი პატრიარქი? პატარა ბიჭები რო ყავთ ხოლმე, აი ახლა როგორც სტიქაროსნები ყავთ იქ წამოსაკრავად, ხელ წამოსაკრავად და ზოგი სახმარად რო ყავთ ხოლმე რა. ეგრე ყავდათ მაგათ პატრიარქი რა, პატარა ბიჭი, აბა მიდი, მიდიან და ისიც საწყალია მე მეწოდება ძალიან. გესმით? სახეზე ეტყობა ადამიანს, მე რომ არ ვიცოდე მისი ისტორია, პირდაპირ ხედავ რასაც აკეთებდა და ვინც არის, რა სულის წარმომადგენელია და უბრალოდ მე იცი რა არ მესმის ამ გადატრიალებას. ხალხი რატო დანებდა? მე ვერ ხვდები რა. რატო დანებდა ხალხი? იმიტომ რომ ყველა მოიშყიდეს? საპატრიარქოს პუჩისტი გახლავთ პატრიარქი. ხო ვთქვი, ხო. მიმდევრები ხომ დაგვიტოვეს პუჩისტებმა? ვინ არიან ეგენი? მაგრამ მეგობრებო, ესა, მოდი ნუ გამხოვთ იმაში რა. იცი რა, შინ უგამხოვებთ ამ ქვეყნის თამაშებში, ნუ გამხოვებთ. ეს არის აბსოლუტურად თამაშების თამაშები. მე ვარ ზედა თამაში. მე უკვე აღარ მაინტერესებს ქვედა თამაშებში რა იყო. აქ არის ზედა თამაში, სადაც უკვე აი ეს მთავარი პირი უნდა გატყდეს. გესმის? მთავარი პირი თუ არ გატყდა, თუ არ აღიარა მან თავისი სათქმელი, ხო? ვერაფერი ვერ ეშველება ვერაფერს. სამასიათასი კაციანი მშვიდობიანი მიტინგი დახვრიტეს. ვინ არიან და შევარდნაძის შემდეგ ყველა მთავრობა პუჩისტების მემკვიდრედ ითვლება? დააშინეს ხალხი. ნუ აქცევთ მაგათ ყურადღებას. არ უნდა მიაქციოთ მაგათ ყურადღება რა. თქვენ აკეთეთ თქვენი საქმე. აი ეგ არის, რომ ყურადღება გადაგაქვთ უაზრო რაღაცეებს და ხარჯავთ ენერგიას უაზრო რაღაცეებში. ჩემი აზრით, რასაც გეუბნებით რა, ყველაზე მნიშვნელოვანი რაც გააკეთა და რაც საქართველოს ოდითგანვე ძირიდან ამოსწია, ეს იყო დავით აღმაშენებელმა რა გააკეთა ხალხო. მაგას გეუბნებით, დავით აღმაშენებელმა რაც გააკეთა, იმას მიბაძეთ. თქვენ ნუ უყურებთ იმ პუჩისტებს და იმათ პარლამენტარებს, ეგენი ძალას წაგართმევენ მხოლოდ იმ თავისი ფიქრით. მნიშვნელოვანია ეხლა ერთი რამ, ავიღოთ საპატრიარქო. როგორ ავიღოთ საპატრიარქო? ვაღიარებინოთ პატრიარქს თავისი დანაშაულები. ეს არის მნიშვნელოვანი. დანარჩენი სხვა წაგართმევთ ძალას, გაგინახევრებთ ძალას და ვერაფერს ვერ გააკეთებთ. ნებისმიერ ეროვნული გაერთიანება იქნება, ეს ვიღაცა სექტა იქნება თუ რაღაცეები იქნება, ნებისმიერს ჩაიგდებენ ხელში, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რომელიც უნდა გადადგას კაცმა, ვერ ახერხებს. დააშინეს ხალხი. რა თქმა უნდა, გეთანხმებით, ამარ ჩვენ გვინდა აწყო და მომავალი. აწყო მნიშვნელოვანია. აწყო აწმყოშია მომავალის. თუ შენ ამას გაიაზრებ, მე რას გითხარი ახლა, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი პირი, რომელიც ყავთ ჩაგდებული ისევე როგორც ეკუმენურ გაერთიანების როგორც თავმჯდომარედ ყავთ დღემდე დასმული, ეს არის საპატრიარქო ოღონდა, ამასაც არავინ არ გიმხელთ? ვითომ გადადგაო? მე არსად არავინ არ გადადგა. საბუთი გვაჩვენონ როდის გადადგა და როდის განუდგა ეკუმენურ გაერთიანებას. ისევ ეკუმენური გაერთიანების თავმჯდომარეა და იმიტომ ვამბობ, რომ ეგ არის სატანა. და ამ სატანას მიადეგი წინ და პირდაპირ სახე ჩამოგლიჯე რა. ჩამოხადე ეს მასკა და უთხარი, ახლა გიცანი ვინც ხარ? შენ კრავი კი არ ხარ, შენ ხარ მგელი კრავის წყავში გადაცმული და მოდი რა, ძმაო, თუ ძალიან გინდა ეს კრავობა, გადაიქეცი კრავად. უბრალოდ მოინანია ავაზაკისნაირად და ღმერთი შეგიშვებს სასუფეველში პირდაპირ. თქვენ რა გონიათ მე ვინ ვარ? როგორ მაინტერესებს? რა მაგარი კითხვა დაგიშვით ახლა. თქვენ რა გონიათ მე ვინ ვარ?
ზვიადის შემდეგ უფრო სწორად, უბრალოდ წარსულიც უნდა ვიცოდეთ, ისე ვერ გააცნობიერებს ადამიანი აწყოს რეალობას. არა, როგორ ვერ გააცნობიერებს, ძალიან კარგად გააცნობიერებს, მაგრამ პუჩისტების და ზედმეტსახელების გამოგონება სხვათა შორის ცოდვა არის. მაგრამ პუჩისტები რატო დაერქვა, ეგ მაინტერესებს ახლა, რას ნიშნავს პუჩი? ალბათ რუსულიდან გადმომდინარე სიტყვა არის, ხო და მე ვერ ხვდები. ქეთი ელიაშვილი ამბობს, მე მგონია მართალი სული ხარ. მ ა რ თ ა თ ა მ ა რ თ ა მ ა რ თ ა ნახე მ ა რ თ ა ნახე დავიწყოთ აქედან, აი აქედან თ ა მ ა რ თ ა მ ა რ თ ა მ ა რ თ ა მ ა რ თამარ თამარ მართა მართა თამარ თამა და მართა მართა ერთმანეთში ზის. ანუ დაგეთანხმები, მე ვარ მართალი სული. სხვები რას ფიქრობენ, მე ვინ ვარ? თქვენ რას ფიქრობთ, მე ვინ ვარ? აი 27 ადამიანი მიყურებს ახლა. აბა დედა, შენ რას ფიქრობ, მე ვინ ვარ? დედა ჩემს მიყურებს. თამარ, ზვიადის შემდეგ უფრო სწორად უბრალოდ წარსულიც უნდა ვიცოდეთ, ისე ვერ გააცნობიერებს ადამიანი აწყოს და რეალურად ასე არა. მე მაგალითად კი უნდა იცოდეთ წარსული, რა თქმა უნდა, მომავალიც, მაგრამ ზოგ-ზოგიერთ ადამიანს სხვადასხვა მისიები აქვს და შეიძლება ის ინფორმაცია ზედმეტია მისთვის და არ არის საჭირო იმის ცოდნა, რისთვისაც არ მოსულა ამ ქვეყანაზე. ხვთის შვილი ხარ, ამბობს თამარიონი. ხვთის შვილები ყველა ვართ, გაიხარე, მადლობა. თამარ ნინიძე, გადატრიალება არის რუსულად. პუჩ. აა, ოკეი, მივხვდი ახლა. ხო, თამარ, მადლობა, რომ ამიხსენი. ახლა მივხვდი, რატომ უწოდებენ პუჩისტებს. მაიკო. გამარჯობა. კითხვა დავსვი, თქვენ რას ფიქრობთ, მე ვინ ვარ, თქო და საინტერესო რაღაცები წავიკითხე აქამდე. ეს ჩემი მეუღლეა. იდეა აღარ გაქვთ თუ გეშინიათ რომ მითხრათ? ლია გამბაშიძე ამბობს, ქრისტეს მხედარი ხარ თამარ. მადლობა ლია, მეც ასე მგონია. მეც ასე ვთვლი თავს. სუპერ. მარია მზია, ჩვენი ტანჯული ქვეყნის შვილი, უსამართლოდ რომ ისჯება ქვეყანა და ჯერ ვერ და ვერ იტანს. ხო, ხო, ნუ კარგი ახსნა არის, მადლობა მარია. მაიკო, შენ ხარ ჩემი ნაფშობის, ბავშვობის მეგობარი და სხვა დანარჩენი არ აქვს მნიშვნელობა. მაიკო, 90-იანი წლები გამახსენდა. ქრისტეს მართალი მსახური ხარ. ნონა, დიდი მადლობა. მართა, მართა. მე დაგიწერე და არ წაიკითხე. ლევან, შენს ადამიწერე, აბა ერთი ავიდე. მე ხლა ვკითხულობ შენსაც, მამუკა ხაზარაძე არის პუჩისტების მარჯვენა ხელი, ნაძირალამ მერაბ კოსტავას ხელი გაარტყა მიტინგზე. მართლა არ ვიცოდი, მაგასთან ერთ ხელ ვარ მარტო სუფრაზე, ეგ რომ ცოდნო და მეც გავარტყავდი მაგრად ხელს რა. მაგარი საზიზღარი კაცი ყოფილა თურმე და მე როგორც გულუბყვილო ყველას რომ სიკეთის თვალით უყურებ. არა, ძალიან საყვარელი ადამიანია ისე, თუ ფულზე არ არის საქმე, მაგრამ თუ ფულზეა გაყიდის და გადაგაგდებს და ხაზარაა რა, ხაზარია და რაღა გინდა გვარიც გაამართლა. მე დაგიწერე და არ წაიკითხე, ლევან, რა სადამიწერე, მაინტერესებს.
ამაზე უფრო წინ დამიწერე? არ არაჩვენებს შერა დაწერე. ეს აი ეს წავიკითხე. ამდენი ხანია გიყურებ და სათვალე ნამდვილი მეგონა. აი გაგიქრო სათვალე. საიდაც ვიხრებით, რომელი საქმესაც აკეთებ, ის ხარ. საიდაც ვიხრებით, რომელი საქმესაც აკეთებ, ის ხარ. დიახ. აუ, სად სუსუ თავში ამიყვანა ეხლა? იქნებ კიდე დაწერო, აი ვერ ნახე. ნახე როგორ იმაშება კომენტარებს. ზოგს მიგდებს, ზოგს არა, როგორ ჩანს რა. ლევან კობაიძე, ღვთისშვილი რომ დაგიწერეს, მაგის მაღლა წერია. ღვთისშვილი არის და მაგის მაღლა ქეთი ელიაშვილის კომენტარია, მე მგონია მართალი სულიხარო. კიდე უფრო მაგის მაღლა აღარ წერია არაფერი შენი. ჩემი ხმალი დამიბრუნეთ. იმის არ იყოს. სოფია ლოგოსი რო წერდა. დამიბრუნეთ ჩემი ქონება, ყველაფერი მე მეკუთვნის. ჩემი ხმალი დამიბრუნეთ, სად წაიღეთ, სად გაყიდეთ, ჯვარი აქ არის, ინახება და ბეჭედიც აქ ინახება, მაგრამ ჯვარი არ დამიკარგოთ, დორე, ახალს მოგცემთ. ილია, ილუშ, ილიკო, ილო, ილო, შვილო, ილო, რა გჭირს რა, ამოიღე ხმა. იცი რა არის, გეტყვით რა. მორჩით უკვე 27-მა კაცმა არაფერი აღარ დამიწერა, მარტო რამდენიმემ დამიწერა. არ მოგწონთ შემი ხუმრობები თუ რა ხდება, თუ გამებუტეთ. ეხლა ძალიან სტროგად ხომ არ შემოგხედოთ ამ სათვალეებიდან. ჩამოვიღო. კარგი, ეხლა ჩემ ქმარ შევეკითხები მაშინ. მარინუს, შე რას ფიქრობ, მე ვინ მარ? შენ ხარ თამარი. მე ვარ თამარი. რა სიმართლე თქვი? ეგეთი სიმართლე არ ზადარ გითქვას. მეორე დავწერე კი, მაგრამ ხო. ლევან, ესე იგი შენ კომენტარს არაჩენენ რა. მეორედ დავწერე და არ გამოჩნდა, ხედა? ეტყობა ისეთ რაღაცას წერ, რომ არაწყობთ, რომ გამოჩნდეს, გესმის? შენთან ჩანს ეს, შენ რაც დაწერე? თქვენ ხედავთ ლევანმა რა დაწერა? ეს თამარი არ ვიცი, სათვალები არის, ეს არ ვიცი. ეს შემი მეჯიკ სათვალეა. ამ სათვალებს ხან ვაქრობ, ხან ვიკეთებ. ხან ვაქრობ, ხან ვიკეთებ. რაღაცით ხო უნდა გაგაოცოთ მაინც, კაცო, თუ არ გაგაოცეთ, აგერ ოცნება არ ჩანს, ხედავ, ლევან? შენი კომენტარი არ ჩანს. შენთან კი ჩანს. ესე იგი, როგორ გეკაიფებიან ასე ხარ? ო, ადმინ, ვინ გეკაიფებით? ეხლა გამოაჩინეთ ლევანის კომენტარი. აბაჭკარა, ეხლა ლევან პირაჩი მომწერე. პირაჩი მომწერე, იქიდან წავიკითხავ. დედა ჩემო, ვიღაც შლის ხო, ვიღაცა ზის ეხლა და თან კაიფობს, ჩვენზე საუბრით, რაღაცეებს აკონტროლებს, იქ რაღაცა აქვს დაბლოკილი. ლევან, უბრალოდ ეხლა პლუსი დამიწერე. შენ მითხარი? გამოვიცნო ბაბა, თუ ნათელფრთხილველი ვარ. მაიკოც ამბობს ჩემთან არ ჩანსო, აი სხვებთან არ ჩანს. ლევან, შენ ის თქვი, რაც შემაქმარმა თქვა, ხო ეგრია?
კი ან არა დაწერე. ეხლა მაგაზეც თუ წაშალეს, ესე იგი აშკარად მარტო ხალებს კი არ ებრძვიან, უკვე ხალხის აზრსაც ებრძვიან, ასე ხარ? დედა ჩემო, რომ მიყურებ, დამიწერე, ვინა ვარ? შენ ხარ თამარ მეფის მიმდევარი და მეტი ვეღარ წავიკითხე. ხედავთ მეგობრებო, როგორ ებრძვიან თამარს. აი პირადში მომწერა ლევანმა, ლევან ხომ ეს მომწერე? შენ ხარ თამარ მეფის მიმდევარიო და მე რეი გაღარჩანდა. ეხლა რომ გავხსნა შენი მესიჯი, გამომაგდებს ლაიფიდან. მოიცა კაცო, რას გამომაგდებს? აგერ გაჩვენებთ რა მომწერა ლევანმა პირადში. აგერ გავხსნი, ლეპტოპი ტყუილა არის, ეხლა იქიდანაც არ წაშალო, არ უნდა მეთქვა. და ამას ვიღაცა შლის აზრზე ხართ? მარტო ხალებს კი არ ერჩიან. აი რა შეასაქმე. რა შეასაქმე თურმე. გაიხსნას ეს ჩემი ლეპტოპი. როგორ მაინტერესებს რა დაწერე ლევან? ვიღაც შლის, ნეტა ვინ შლის, ნეტა ვინ შლის, ნეტა ვის გავახსენით, ხო? აი. აი მეგობრებო, მოდით განახოთ. გავხსნათ ლევანის ნაწერი. ესად გადამაგდო, მოიცა? ლევან კობაიძის ნაწერი გავხსნათ. ეხლა ის გამოხდა. შენ ხარ თამარ მეფის მიმდევარი, ანუ გენეტიკური მემკვიდრე. აჰა, თურმე რას ებრძვიან? თიც კი არ დაგიქნევთ. სხვისში მოგდებთ. განევეთ ლევანს თავი, დააწერინეთ თავისი კომენტარი, ხმამაღლა თქვას ეს. ხო მაინც მოგიგეთ. ჩვენ სხვა ხრიკები გვაქვს. ღმერთი ჩვენსკენ არის. დედა ჩემო, შენ რას ფიქრობ? შენ მაინტერესებს შენი აზრი, დამიწერე თუ ვერ არ გესმის რას ლაპარაკობ. ლევან, აბა მეც მოგწერე თუ გამოჩნდება. არ ჩანს ქეთი, შენი მოწერილი არ ჩანს. ზვიად ლია, ქეთი ჩანს. ქეთი ჩანს. აბა სად ჩანს? ქეთი ეხლა, აი ეხლა მოვიდა. გამოაჩინეს. თამარი ხარო? თამარი ვარ, აბა ეხლა ტყუილა კი არ დამერქვა თამარი ეხლა ეს. აზრი აღარ აქვს დაბლოკვასო და ეხლა გამოაჩინეს. არა, შენ თამარი რო ხარო, ეს რო კი არ უნდა მომწერო ქეთი. აბა მომწერე ისე რაც მომწერა, აი გენეტიკას რაც შეეხება, ის მომწერე რაღაც ის სიტყვა აეთყობა დაბლოკილი. ბავშვობიდან ძალიან ჭკვიანი ხარ, მაგრამ ეხლანდელი შენი ხუმრობები მაკვირვებს. ცოტა სხვანაირი რაღაც დაწერე დედა ჩემო, ეს რა გაკვირვებს ისიც დაწერე. მე არ მებრძვიან. არა, თამარი რო ვარ, ეგ ყველამ იცის, ეგრეც მქვია, თამარი მქვია, მაგრამ ეხლა დააკონკრეტე რა თამარზე გაქვს საუბარი და იმას თუ გამოაჩენენ, ერთი მაინტერესებს რა. გენეტიკური მისი მემკვიდრე ვარ, კი, ნამდვილად ვარ. თამარ მეფის ინკარნაცია ხარ? აჰა, არ დაბლოკეს. მაგას არ აქვს მნიშვნელობა, თამარ მეფის ინკარნაცია ვარ თუ არა? თამარ მეფის გენის, ხო, ეგ არის მნიშვნელოვანი მეგობრებო, თამარ მეფის გენის ვარ თუ არა, თორე რეინკარნაცია დიდად ვერ გუშველიდა. დედა ჩემო, შენ
ისა მე შენსკენ და შენ დათვებისკენ, ნო, აბა შენ დამიწერე ისეთი საინტერესო რაღაც, რაც ხალხს გააკვირვებს. შენ კი არ ხარ გაკვირვებული, კაცო, ხალხს რო გააკვირვებს ის დაწერე ის. თორე ისეთ რაღაცებს ვიტყვი, შენ გახსოვს, მე რო ძროხას მიწოდებდი. ეხლა ის არ დამიწერო, რო ძროხა ხარო. საკონელი. არც საკონელი ვარ და არც ძროხა ვარ, ძალიან ჭკვიანი ვარ კი, ნამდვილად. თუმცა საკონელი ძალიან კარგი სიტყვაა, ნახე, ონიურევია შიგნი. საკან ო ანუ კანი ონი და ელი ძალიან კარგი სიტყვაა. დიახ, საქონელი ვარ. სიტყვის მიხედვით, ლაზარეს ენით. კი, მაგრამ ხალხო, რატომ არ აქტიურობთ? 25 კაცი მიყურებთ. გეშინიათ, ესე იგი სახლში იციან. რა იციან სახლში? მეც მაინტერესებს სახლში რა იციან. რომელის? მადლობა კეთი, შენ ძალიან საყვარელი ხარ, თუმცა შენ აქტიურობ და სხვები რატო არ აქტიურობენ, არ ვიცი. ბევრი აქტიურობთ, მაგრამ ბევრიც არ აქტიურობთ. ბევრი ისე შემოგზავნილები არიან დედა ჩემის ჩათვლით. დედა ჩემი ჩემმა ძმამ შემოაგზავნა. ჩემმა ძმა კიდე მე უფე სერაფიმემ შემოაგზავნა, მე უფე სერაფიმე კიდე ილიამ შემოაგზავნა და ასე აეწყო ერთი დიდი ჯაჭვი. სახში იციან თამარი რო ვარ? მოდი, მედია მოგიყვები ახლა, როგორ დაიწყო ეს ამბავი რა? გაინტერესებს. სახში როგორ არ უნდა იცოდნენ ახლა? ისეთი რაღაცები მოხდა, რომ გაოგნებულები ვართ ყველანი რა. ახლა ნახე, მღდელმა სპირიდონმა, ძალიან საყვარელმა მღდელმა, რომლის წინააღმდეგაც არასდროს არ ვიტყვი ცუდ სიტყვას, ძალიან საყვარელია ჩემი ძმაკაცია. ეს არის ფოთოლეთის მონასტერში, მაშინ მოღვაწეობდა მღდელის სპირიდონი. ჩემხელა დაახლოებით 2 წლით უფროსია. და როდესაც მე გადავიღე ჩემი სადიპლომო ფილმი ვიყიდოთ დედა, ვანახე აი ამჩებს ძმას, მღდელ სპირიდონს და კიდე იქ ვინც იყვნენ. მალე მოვრჩები დედიკო. ხო და ძალიან მოეწონა ეს ფილმი. ხო და მთხოვა რომ ავ თამარ გადაიღე ფილმი თამარზეო და დაიწყო ჩემი ტანჯვა. ეხლავე დედიკო, ეხლავე მოვრჩე და დაგაჭმევ საჭმელს. აი მაგიდაზედებ საჭმელი რო იცოდე. ხო და რომ დავიცე ამაზე ფიქრი, თამარ მეფეზე გადაიღე ფილმი, რა თამარ მეფეზე გადაიღე ფიქრო. ხო. მე როგორ თია, ხო? სათვალეები ნახე, როგორ შემოიძლია თია, შენ თუ აქ ხარ ნახე. გიცნო. ხო და ეხა რა მოხდა? ფიქრობ, ეს არის 2014 წელი, მეგობრებო, არ დაგავიწყოთ. 2014 წელს მე ჯერ დაქორწინებული არ ვარ. 2014 წელს რომ მითხრა, გავატარე, რომ მეთქვი თამარ მეფეზე ახლა მე რა ფილმი უნდა გადავიღო ისეთი, არც ხარჯები მაქვს და არც არავინ დამაფინანსებს ჯერ ერთი თამარ მეფის ფილმზე, მაგრამ რა უნდა გადავიღო, არც ის არ ვიცი რა. ხო და ახლა გავიდა რამდენიმე წელი. თამარ მეფეც დამავიწყდა, ეს ჩემი ფილმებიც დამავიწყდა, ამასობაში სხვა რაღაცები გაიჩიტა, რომელიც შემდეგ მცემს პასუხს. 2014 წელს გავიცან 2014 წელს 2015 წელს გავიცან ჩემი მეუღლე იგივე ეკლესიაში, ანუ ფოთოლეთის მონასტერში და 2016 წელს უკვე დავქორწინდი და 2016 წელს შვილიც გავაშინე. ხო ეგრე იყო? ხო, 2017 წელს დავქორწინდი და 17-ში უკვე ბავში გავაჩინე და ამ ფიქრებში ვარ, ისევ და ისევ მიტივტივდება იმის ნათქვამი, რომ აღარც პროფესია, ჩემ პროფესია უკვე რამდენი ხანი აღარ გამიკეთები, არც ფილმი გადამიღე, არაფერი. მეფიქრება და მეფიქრება რა გადავიღო თამარ მეფეზე კი, მაგრამ რა არის რა დამავალა ახლა ესეთი, რომ დამბლოკა მთლიანად რა და ფიქრობ რა გადავიღო თამარ მეფეზე და გადავშალე ჩემი მაშინ
ხო ძალიან ბრავ ვიყავი, საყვარელი გოგო ვიყავი. ეკლესიაში დავდიოდი და ყველაფერი და ჩემი სალოცავი ციგნი გადავშალე. აი ეს ციგნი, ეს ციგნი გადავშალე და ბოლოში არის ეს ჯვარი, ახლა ჯვარს ხო ვიცნობდი და არც ვიცოდი ახლა ეს რა ჯვარია რა. ხო და წინა ყდაზე წერია თუ უკან ყდაზე სადღაზე წერია, რომ ბოლოში არის თამარ მეფის ჯვარი გამოსახული და გამიფართოვდა თვალები უცბად. თამარ მეფის ჯვარი მე. თამარ მეფის ჯვარი, თურმე ესეთი ყოფილა. შო, ეხა დაიწყო ისევ ამ სცენარზე ფიქრი, რომ რა დავწერო და გავიხედეთ, ეს ხო გავიგე დღეს. ცოტა იქით გავ. ეს ხო გავიგე დღეს, რომ თამარ მეფის ჯვარი ყოფილა თურმე ესეთი. ეხლა მეთქი თამარ მეფის ჯვარი სად ვიყიდო, სად მოვზებნო, სად იდება, სად არის, საერთო და ფიქრობ ამას და გვესტუმრა მეორე დღეს დეიდა ჩემი. და დეიდა ჩემი როგორი ტიპია, იცი? აი 10 წელში ერთხელ თუ გაახსენები და თუ გესტუმრება და გვესტუმრა იმ დღეს დეიდა ჩემი და ვზივარ ეხლა ჩემს ფიქრებში, მე ვფიქრობ თამარზე, რაღაცა რა დავწერო და გავიხედეთ დეიდა ჩემის გულზე ძალიან ლამაზი ჯვარი შევნიშნე. ვეუბნები რომ ვა მეთქი რა ლამაზი ჯვარი გიკეთია შენ, ესეთი ჯვარი არ მინახავს არსად, რა ჯვარია მეთქი ეს? ხო ესე ის მან გამიკეთაო და მე მომყავსო ერთიო იქ მიკეთებსო ჯვრებსო და შენთვის ერთი ჯვარი მაქო. მე მომცაო იმანო ეს ჯვარიო? ხო და ორი ჯვარი რომ მომცაო, ანუ ვალში მომცაო ეს ჯვარიო და ამ ჯვარს არ ვიკეთებო, მაგრამ შენთვის მაქვს ეგ ჯვარი შენახულიო და მეთქი მე მინდა მეთქი თამარ მეფის ჯვარი თქო რა. თამარის ჯვარი რომელიაო? ხო და ვაჩვენებ ამ წიგს და გაუფართოვდა დეიდა ჩემს სახე. ესეთიო ზუსტათო. რა მეთქი? წავედით ეხლავე, არ მჯერა მეთქი. წავედით, ეგრევე გავიყვანეთ მანქანით და დავნახეთ რომ მართლაც ესეთი ჯვარია და აი ეხლა ეს ჯვარი აქ კიდია, ნახეთ. მარგალიტები დაკარგა ოღონდ. აი ეს ჯვარია რა. ოღონდ მაშინ მარგალიტებით იყო რა და წამოვედი გაოგნებული ვარ. მეთქი უნდა დავწერო თამარზე სცენარი, უნდა დავწერო თამარზე სცენარი, ესე იგი ეს ნიშანია, უნდა დავწერო თამარზე სცენარი. წერ, ფიქრობ, რა დავწერო. ხო და ამასობაში გავიდა კიდე რამდენი ხო? ჯერ ეს ჯვარი ხო ვაკურთხებინეთ თამარის სახელზე, მეუფეს პირიდონმა მიკურთხა. მე ხომ ბეჯითი გოგო ვიყავი, ეკლესიაში დავდიოდი. ხო და ეხლა რა ხდება? გავიდა რამდენიმე ხანი. მე თამარ მეფის ძიებაში ვარ, თამარ მეფის კვლევაში ვარ. ჯერ არ მომდის იდეა რა დავწერო. კითხულობ რაღაცეებს თამარზე, ეს ის და ამ დროს ხდება ესეთი რამე, რომ კაბენის მონასტერზე ავდივართ რა. და კაბენის მონასტერზე ხდება ისეთი რამე, რომ პირდაპირ ბოროტი იწყებს კაკონს. აი იმ მონასტერში. და ვეკითხები ამ ბერს ლაზარეს, რომ რა არის მეთქი ვინმე ყავთ აქ დატყვევებული? ხო და ისო რა ქვია? არაო, აქ ესო ცხოველი შემოდისო რაღაცო. და ესე ხმაურობსო რა და თან რაღაცნაირად ესე მიდის, ეშინია იქ შესვლის, შეაშუქა იქ რაღაც ესე აქეთი ხტება თან. მეთქი რა ხდება აქ რა? ხო და წამოვედით ჩემს ძმას ურეკავ, მეთქი იქ მეთქი კაბენის მონასტერზე რო ორი ბერია თქო. იცით მეთქი ვინ არიან იქ, ვინმე ხო არ ყავთ დატყვევებული, იმიტომ რომ საკურთხეველში აშკარად მეთქი კაკონი ისმოდა რა, ადამიანი უნდა ყოფილიყო მეთქი ის და ვინმე ხო არ ყავთ დატყვევებული. მეუბნები, ჩემს ძმას მეუბნება რომ არაო, ეგეთი რაღაცებიო მონასტერში ხდებაო და ეგ არისო ბოროტიო. იმიტომ რომ ეგრე იწყებს ხეზე კაკონსო რა. ხო და დავწყნარდით ახლა მე და ჩემი მეუღლე, იმიტომ რომ რაღაც აშკარად ძალიან უცნაური მომენტი იყო რა. მაგრამ ახლა გაგრძელდა ჩვენ სახში ეგ კაკუნი. გესმით? გავიხედავ, ხან ფეხის ხმა ისმის, ხან ტუალეტში ვიღაცა არის, ხან რაღაცა და თან ისეთ მდგომარეობაში ვარ, რომ მესამე შვილი გავაჩინე უკვე და 4 წელია გაქანებული, ან ორსულად ვარ, ან ლაქტაციაზე ვარ, ღამეები არ ძინავს, გიშს გავარ რა და
თან ამ სცენარზე ვფიქრობ, თან იმას ისიც მედარდება, რომ მე თქვი ჩემ პროფესიას რამდენი ხანი არაფერი გამიკეთებია, უკვე გავიდა ჰა 7 წელი რაღაცა და ერთი სიტყვით, მაინც არაფერი არ მაფიქრდება თამარზე, რა დავწერო და რა დავწერო. და მე უფე სპირიდონი, რომელია ძალიან გამხდარი რომაა და ინტერნეტშიც რომ იდება ხოლმე მისი ქადაგებები. არა, ეს არის მე უფე სპირიდონი. მე უფე სპირიდონი კი არა, ბოდიშით. მე უფე სერაფიმე უნდა მეთქვა. სპირიდონი მღდელი. ხო, სპირიდონი არის მღდელი, რომელმაც მითხრა, რომ გადაიღე ფილმი თამარზეო და მე უფე სერაფიმე კიდე ის არის, ტიტულარული რო არის ახლა. ხო და ხო, ახლა სად ვიყავი? ხო. გავიხედეთ კაცო აქ ჩემს ახში. ეს სული არ გამოგყოლია ჩვენ, ბოროტია თუ ვინც არის? დადის ხან, მაღლა აძრება ხან, სადღაცა შეძრება. ხო და მეც რისი ჯადოქარი ვარ? არა, ფერიაო, ჩემმა შვილმა მითხრა ფერია ხარო შენ. რისი ფერია ვარ? ავიღე ცოცხი, მიუკაკუნე ამ შენს სულს და გადი მეთქი აქედან, არაფერი გეზაქმება და გავარდა ფაცხაფუძე, გაიღო ის ტუალეტის კარი გამოიღო და ტუალეტის კარიდან ფანჯარა იყო უკვე იგღე და იქიდან გავარდა და იმის მერე აღარ გამოჩენილა საერთოდ. ხო, ნუ მოგიყევი უკვე, გაგეცი პასუხი. ხო და ოღონდ ეს იყო რა პროცესი, იცი, მარტო ვარ და უკვე იმან ჩამიგდო ხელში, რომ მარტო ვარ რა, კითხულობ წიგს. მოვიდა და წერში, აი აქ კი არა, იქით ოღონდ რა, წერში ნაბიჯებით დადგა ზუსტად იმ ჩემს თავზე, სადაც მე ვიყავი რა და აბა ეხლა შისსა და იმას შორის გამართა, ძლეველსა და შის შორის გამართა ბრძოლა და რომ წამოვიკრიბე ეს ჩემი ძალები, მთელ სტანში რო ჟუანტელმა დამიარა, კინაღამ გავფრინდი, ისეთი ვიყავი და მე თქვი შენ აქ არაფერი გესაქ. გავაგდე. ხო და ამის მერე ვუყვები, ნუ ჩემს მეუღლესთან რაღაც დაძაბული მდგომარეობა მქონდა მაშინ და გასაკვირი არ არის, იმიტომ რომ 5 წელი უკვე ნორმალურად არ მძინებია და როგორც ხედავთ, აგერ სულებიც მებრძოდნენ, მაგრამ მეგობრებო, თამარი რისი თამარია? წავედი ვეუბნები ახლა ჩემს ღვდელს ესეთ რაღაცას. მე თქვი პირდაპირ მებრძვის ბოროტი რა. ხო და ჩემო ღვდელმა მოდიო, იცი რას ვიზავო? ფსიქოლოგთან გადაგაგზავნიო და ასე მოხდი ჩემო კარგებო, ნინო კანდელაკთან და მერაბ ონიანთან. ეხა გრძელდება, ძალიან საინტერესო რაღაცები გრძელდება. თუ გაინტერესებს და თუ შემოხალთ ჩემს მდგომარეობაში, მიხვდებით რა მოხდა. მივედი ახლა ნინო კანდელაკთან, წესით ნინო კანდელაკთან უნდა მივსულიყავი, მაგრამ ნინო კანდელაკს არ ეცალა და ონიანი შემხვდა, გესმით? მერა ბონიანი შემხვდა და მერა ბონიანს პირველივე შეხვედრაზე ძალიან სიმპათიურად განიწყო ჩემს მიმართ და მეც მის მიმართ რა. და ვისაუბრეთ სულ სხვა თემებზე, ვისაუბრეთ უცბად თეოლოგიაზე წავიდა საუბარი, მერა ბონიანი თეოლოგია, მეც ზუსტად ეგ საკითხები მაინტერესებდა და ამასობაში რამდენიმე სეანსი ჩაგვიტარდა, ნინო კანდელაკიც გავიცანი როგორც იქნა და გამოდის ისა საუბარი ჩამოვარდა და თამარ მეფის სცენარზე ვერ ვფიქრობ მე თქვი ვერაფერს. ერთადერთი ვიცი რომ უნდა და შოთა რუსაველის ვებხის ტყაოსანი და თამარ მეფის სცენარი ერთმანეთთან უნდა იყოს დამოკიდებული, ეს ვიცი ვეუბნები რა და უბრალოდ არ ვიცი, აზრზე ვერ მოდივარ რა დავწერო და მთელი ეს ამდენი ხანი ტვინი შემი მეღრძო მეთქი ამაზე ფიქრი და იქნებ დამეხმაროთ რაღაცნაირად რა, ვეუბნები ბატონ ონიანს ეხლა რა და მეო თამარ მეფეზე ყველაფერი გამოვიკვლიო, დეტალებში შევისწავლეო მისი გარეგნობაო და ეხლა რაღაცა უნდა გაჩვენო. ხო და გამოიტანა, აა დავაწერინეო მისი ხატიო გესმის და გამოიტანა ის ბროშურა, სადაც ასახული არის თამარ მეფის ხატი და თამარ მეფი არის შავკაბაში, ბერებს როაჩვენეთ ესეთ შავში, ჯვარი უჭირავს ხელში, ხელი აქვს ესე, ერთ ხელში ჯვარი და ერთ ხელში ესე და უკან მის უკან არის ეკლესიები მოტოვებული, მთები, გორები და ერთადერთი დგას თამარ მეფე ესე და ვუყურებ ამ თამარ მეფეს და თან მეცინება ეხლა რა და რა გინდათ მეთქი თქვა ამითი, მაგრამ
საქმე იმაშია, რომ ეს თამარ მეფის ფრესკა ძალიან მგავს მე რა. აი წარმოიდგინეთ, რომ მე ახლა 10 წელიწადში ესე რომ ცოტა დაბერებული ხანში შესული თამარი იყო რა და მე თქვი რატო დახატეთ დაწერეთ ესეთი ხანში შესული თამარი თქო რა ხო შე მაინტერესებდა უბრალოდ და ჯერ არ არისო დამთავრებულიო ესე და თან ნინოს ეკითხება ნინოს ნინო ხო არ გეცნობა ხო და მე ახლა არ ვიმჩნევ რომ ძალიან მგავს მეთქი და რაღაც უნდა ეხლა თქმა აღარ უნდა ყველამ უკვე ვიცით რომ ძალიან მგავს და რაღაცა ნაცნობი სახეა და ასე შემდეგ. მაგრამ საქმე რაშია, იცით მეგობრებო? საქმე იმაშია რომ ამ დღიდან ვფიქრობდი რაზე და გაჩნდა იდეა. სცენარის იდეა გამიჩნდა რომ თამარ მეფის ყმაწვილო სიყმაწვილე გადაიღო სანამ თამარ მეფეს გამეფებენ რა. შო დაიწყო და მოდის მოზღავდა ეხლა ფიქრე აზრები კი არა სცენარი იწერება უკვე თავში სცენარი კი არ იწერება ხედავ რომ ყველაფერი ისე იწერება როგორც დაგიბარებია და მოკლედ წერდავ ღამები არ გამეღვიძება ღამე რა მკარნახობს რაღაც სული მკარნახობს რა უნდა დავწერო და კი მივადექით რა ხდებოდა გიორგი მესამის დროს თამარ მეფის გამეფებას კი მივადექით და აი აქ რომ დაიწყო უკვე ტრანსფორმაცია. აქ უკვე დაიწყო, აქ უკვე ჩაერთო სხვა ძალები ჩაერთვნენ. მე ვხედავ ზუსტად რა ხდება იმ დროში. ანუ პორტალი გავხსენი რა, პრინციპში პორტალი გაიხსნა თავისით. გადავედი იმ დროში. ყველაფერს ხედავ, რა ხდება, როგორ ხდება, ვინ რას აკეთებს, ვინ რა დანაშაულს ჩადის, ვინ რა სქარავს და ასე შემდეგ და ეს პორტალი რო გაიხსნა აქ, ხო? ვაკვირდები რომ ჩემს ცხოვრებაშიც რაღაცნაირად კავშირში გაებნენ ეს ხალხნი და ვაკვირდები ის ხალხი ეს არის, კაცო, ხო, მოკლედ, ერთი სიტყვი ძალიან რომ არ დაგაბნიოთ. გავიხედე და ღამით მეღვიძება, დილით უკვე დილა სანამ ზია მოვიდა, დილით მეღვიძება უკვე ყოველას ძინავს. და გიორგი კალანდიას გადაცემა იმ პერიოდში ამომიგდო Facebook-მა. და გიორგი კალანდიას გადაცემაში ვხედავ დიდ თამარის ფრესკას და დიდი თამარის ფრესკის სახეზე ვხედავ იგივე ხალებს, რომელიც ყოველდღე სარკეში მხვდება ჩემს თავზე. და მე ვთქვი, თქვენ ხომ არ მეკაიფებით. გამანებეთ თავი, მე ვთქვი, რა გინდათ? გესმის და რა გინდათ? მოკლედ გავგიჟდი კინაღამ. წავედი მე თქვი მარინოს, ეხლავე წავედით ბეთანიის ეკლესიაში. ეს უნდა გადამომოწო, ვიღაცა ხوار მეკაიფება რა. წავედით ბეთანიის ეკლესიაში და ვხედავ რომ ის ხალები მართლა აქვს თამარს. მე თქვი აქ უკვე რაღაცა სხვა ხდება რა. აქ ხდება ის, რაც არის მოვლენა, ხო? მოვლენა რო ამბობდა ჯორჯაძე. მე უკვე გადამეკეტა. მე უკვე გადამეკეთე და ვფიქრობ, რა ხდება ისეთი? რატომ დამევალა და რატომ ხდება ეს, რომ მე მაგებინებენ ესეთ ინფორმაციებს, ხო? მე უკვე დავიწყე იმის გამოკითხვა, ანუ უფალთან საუბარი, რომ მეკითხები უფალს, მე თქვი, აბა, ეს როგორ იყო? ანუ თუ ეგრია, ეს როგორ იყო და აქ უკვე დილით მეღვიძე, ანუ ნახე, უი, მოკლედ. ჩამივარდა მეგობრებო, მოკლედ და დილით მე, ანუ მაღვიძებენ ერთი და იგივე დროს რა, დილით სანამ გათენდება, მაღვიძებენ აი ის ძალები, როცა ამაში მერე გავერკვი ამ რა ქვია მაგას. ამ სფეროში მე გავერკვიე თუ რა როგორ ხდება, როგორ უკავშირდებიან სულები, ზეციური ძალები და ასე შემდეგ. ეგენი მე ყველაფერი მოდის, მაგრამ სანამ მე ამ ყველაფერს გავიგებდი თურმე როგორ ხდება, მე ხო კინაღამ გადავირიე რა, მე თქვი ეს რა ხდება და მოკლედ ხდება ის, რომ დილით მაღვიძებს ხმა და მეუბნება ესეთ რამეს. კითხვა რომელიც ქონდა დასმული თამარ მეფეზე რა. უნდოდა თუ არა თამარ მეფეს გამეფება. და მისინებით გამებთა თუ რაღაცეები იჩხიბავ აი კიდე რა და ხმა მეუბნება ესეთ რაღაცას. არა მიენდო იგი ნებასა ღვთისასა, არამედ მიენდო იგი ნებასა თვისასა და შეუსრულა უფალმან
რაღაცა სიტყვა იყო, რამე თუ არ იყო იგი მის საწინააღმდეგოდო. ეს ძველი ქართულით მითხეს, ეხლა რაც გამახსენდა რა. თორე ხმა მესაუბრება ძველი ქართულით რა. და ამ პერიოდში ჯერ მე ქართლის ცხოვრება წაკითხული არ მაქვს, რომ აი ვიფიქრო, რომ აი ძველი ქართული ამდენი რომ ვიკითხე შეიძლება თავში ამომიტივტი და ეს ძველი ქართული და რაღაცა. არა, მეგობრო, ძველი ქართული ჯერ ქართლის ცხოვრება წაკითხული არ მაქვს. და ასეთი სიტყვებით გადმომაწოდეს ინფორმაცია, რომ თამარ მეფემ არა მიენდო იგი ნებასა ღვთისასა. ესე იგი, ღვთის ნებას კი არ მიენდო, თავის ნებით გახდა, მაგრამ ღმერთმა აუსრულა ეს ნება, რამე თუ არ იყო მის საწინააღმდეგოდ, გესმის? ღმერთის საწინააღმდეგოდ არ იყო მისი ნება და ამიტომ ღმერთმა მას აუსრულა. თუმცა თამარ მეფემ მერე ამისთვის ბევრიც იზღვია, გესმით? დიდი განსაცდელების წინაშე დადგა და ამიტომ. და მერე უკვე იხსნება ის ინფორმაციები, რაც თამარს უკვე შინაგანი ცხოვრებიდან გამომდინარე ჰქონდა. მერე უკვე იწერება ის სცენარი, რაც თამარმა გადაიტანა და არ გაინტერესებთ, მივდივარ ბატონ ონიანთან, ვეუბრები ასეთ რაღაცებს, მეთქი ეს და ეს და ეს და არ გადაიღებო შენ მაგ ფილმსო. რატო მეთქი? რა მაგარი სცენარია, მეთქი ამაზე მაგარი სცენარი რა უნდა დაიწეროს? არაო, არ გამოვაო, თამარ მეფი არისო და იმიტომ არ გამოვა. მე თქვი ეგრე იყო და რას მე, ანუ არ გადავიღო ეს ფილმი? ბაკფილმს შენ არ გადაიღებო. ხო და ესე დასრულდა ეს ამბავი, მეგობრო. ეხლა ვიღაცა თუ მკითხავს, რომ მაინც გადაიღე, რა ფინანსებით, თორე კი არავინ არ გადამაღებინებს ამ ფილმს. აქ იქნება ჩართული საპატრიარქო კი არა, მთელი საზოგადოი, მთელი რა ვიცი, ვინ იქნება ჩართული, სამჩხიბაოეთი იქნება ჩართული ამ საკითხში. და ამიტომ დავდექი და მოვყევი ეს სცენარი. სცენარი არის ასეთი რა. აღარ მოვყვები ახლა ჩემ წინა ლაიფებს, უყურეთ რა მოხდა თამარ მეფის გამეფების დროს და რა ხდებოდა თამარ მეფის პირად ცხოვრებაში. აი ეს იყო და ეს და ამით დასრულდა ის, რომ გრძელდება ეს ამბავი და საბოლოო ჯამში აგერ რამდენიმე კვირის წინ გავიგეთ, რომ თამარ მეფის ფრესკას ეს სამი ხალი აღარ აქვს, მოშორდა. აი ასეთი არის ისტორია, მეგობრებო. ამას რა თქმა უნდა ჩემი მეუღლეც ხომ ყველაფერს იგებდა, ხო? და ყველაფერს აბსოლუტურად ყველაფერს თანმიმდევრობით ვანდობდი და ყველაფერს თანმიმდევრობით უცხადებდი. ხო და საინტერესო იყო, ეს არის მოვლენა, მაგრამ ამ მოვლენას როგორც ჩანს არ უნდათ, რომ ეს მოვლენა არ უნდათ აღდგომა რა, აგერ გვილოცავენ კიდევაც, რომ გადავდეთ მეორეთ მოსვლა და რა თუნდა ეხლა მაგას ბევრი ლაპარაკი, რომ ვინმეს აწყობს, ვინმეს აღდგომა. არ აწყობთ. გესმით? არ აწყობთ და მორჩა. ასე რომ, მეგობრებო, ძალიან კარგი საინტერესო მდგომარეობებია. თუ არ გავგიჟდებოდი, მე არ მეგონა, თუ ჭკუიდან არ გადავიდოდი, მე ისეთ რაღაცებს მანდობდნენ, რომ მე როგორ გავუძელი დღესაც მიკურს, მაგრამ მადლობა უფალს, რომ გავუძელი. გეუბნებით რა, ტრანსფორმაციას გავდიოდი, როგორ იცით? ხამეები ვტიროდი, რაც თამარმა თავის ცხოვრებაში მიქარა, ხო? ეხლა მოინანია, გეუბნებით რა. და ბატონი ონიანი მეუბნება, რომ მაგას ნუ გააკეთებო რა, იმიტომ რომ ცუდ ენერგიას გადმოიტანო, თამარ ძალიან ძიმე ენერგია ქონდაო. ხო და მე ვეუბნები, რომ მე არ მეშინია ამის, მე შემიძლია ტრანსფორმაცია ამის, ყველაფრის ტრანსცენდირება, ანუ გარდაქმნა. ხო და ეს სხვათაშორის გველუკაშვილმაც მითხრა, რომ ნუ იფიქრებო მაგაზეო, იმიტომ რომ თამარის ენერგეტიკა იყო ყველაზე მძიმე ენერგეტიკაო რა, და ყველაზე მძიმე რო იყო, იმიტომაც გაბწინდა ალბათ საქართველო. იქნებ ვინმე გამოჩდეს და დაგიფინანსოს. აბა ვინ წავა მასონების წინააღმდეგ? აბა ეს ვინც გამოჩდება, ის იქნება გმირი.
არა, მასონების წინააღმდეგ რომ თამარი წავა და თამარი გაიტანს ბოლომდე, ეგ მაგაში დარწმუნებული იყავით, რომ თამარს ვერაფერს ვერ უზავენ. ერთ თითსაც ვერ დააკარებენ, იმიტომ რომ თამარი არის ღვთისკაცი. თამარი არის ქრისტეს კაცი. კაცი, იმიტომ რომ კაცი, კაცში ქალიც შედის და კაციც შედის, ანუ კაცი ეწოდება ყველა ადამიანს. და საკვირველება რა არის, იცით მეგობრებო? ყველა ის ადამიანი, ვინც აზრზე მოსულია, იმ დროინდელი, ვინც აღმდგარია, ხო? ყველა პირს იკუმავს. ზოგს ეშინია ამის აღიარების, ზოგს ზოგი ამბობს, რომ ჯერ დრო არ არის. აი ესე საქმე. დრო არ არის. თორე დრო რო იყოს, ხალხი სხვანაირად იაზროვნებდა. ძიმე ენერგეტიკა რატო? ყველაზე რთული დრო იყო თამარისთვის. ეხა გეტყვი რატომ ძიმე ენერგეტიკა? დღეს რაც ხდება, რომ საპატრიარქოს წინააღმდეგ გავილაშქრე, ხო? იმ პერიოდში უფრო რთული იყო, იმიტომ რომ თამარი იყო მეფე და თამარს არ ჰქონდა უფლებები. არამედ ყოველთვის საპატრიარქო იყო, იდგა მეფის თავზე, ყოველთვის. თამარმა სანამ გარკვია ურთიერთობები, აი ამ მასონებთან, თქვენ გონეთ დღეს მარტო დღეს არიან მასონები. მასონებით იყო სავს ყოველთვის ეკლესია რა. და ამათ წინააღმდეგ სანამ რამე გააწყო და თამარს კიდე ერთი ძალიან დიდი მტერი ყავდა, გადაუმტერებელი, ანუ როგორი მტერი ყავდა, იცი? ისეთი მტერი ყავდა თამარს, რომ პირდაპირ ზურგში სცემდა დანას რა. ეს იყო მისი მამიდა, რომელიც იყო მასონების პირველი შნირი რა. და აი ეს მამიდა, რომელიც საბოლოო ჯამში ბოლოს მოუღებს თამარს ნერვიულობით, ის აგრძელებს მერე ისევ მეფობას რა. ლაშა გიორგი მაგ დროს არის 18 წლის, როცა თამარი გარდაიცვლება. თუმცა ლაშა გიორგი თამარმა 12 წლის ასაკში თავისთან ერთად გაამეფა. ესე იგი 5 წელი ერთად მეფობდნენ. 5 წელი. გავილაშქრე, თქვი თუ მომესმა. მე მამიდა მყავს, მაგრამ ძალიან საყვარელი მამიდა მყავს. ანუ მაგაზი არ არის, ა დამოკიდებული ეხლანდელი მამიდა ვი როგორია და ამაზე თუ ავაგე, როგორც ონიანმა მითხრა, ეს შენ იმას გავსო რა, შენ ცხოვრებასო და ჩემ ცხოვრებას კი არა, მეთქი ესე იყო ხალხო, ვერ ქართლის ცხოვრებაში მაინც ჩაიხედეთ. ხო და ჩემი მამიდა, ჩემი მამიდისდან გამომდინარე მე ეს ინფორმაციები არ ამიგია ამ სცენარში. მამიდა ჩემი ძალიან საყვარელი ქალია და არასდროს არ მქონია მამიდა ჩემთან ცუდი ურთიერთობები. ხო. ხო, და მოკლედ ესეთი ამბები. Nicht kaufen? Okay. Erdbutter. ეხლა ამ გარდა ამისა მე არ მომიყოლია კიდევ ერთი რამ. მამაჩემი სანამ ცოცხალი იყო, ხო? სანამ ცოცხალი იყო. მაია დევონოზაშვილი. მეგობრებო, ბევრს მომალაპარაკებთ ამაზე, ძალიან ბევრი ვიდეო მაქვს ჩაწერილი და შეგიძლიათ გადახედოთ. ჩემს YouTube კანალზე არის ესეთი playlist-ი თამარის ჯვარი. და თამარის ჯვარი, ჯვარში არის მოთავსებული ყველა ის ვიდეო, სადაც საუბრობ თამარზე რა და უკვე ყელი მეტკინა, ხო, ყველაზე დიდი მტერი საპატრიარქოა, მათ აქვთ ფული და ძალაუფლება, მაგათი მორევა გაჭირდება, მაგრამ ყველაფერს გადაწყვეტს უფლის ნება. კრავი. კრავი არის საერთოდ
პატარა ძალა. პატარძალი. მაგრამ მაინც იგებს. გლის წინააღმდეგ. ლაზარე ლაპარაკობს. ვინც იგებს, იგებს. ვინც ვერ იგებს, ვერ იგებს. ასე რომ საინტერესოა, ხო? ძალიან საინტერესოა ყველაფერი. ეხლა რა სტრატეგია გამოიმუშავეს, იცით მეგობრებო? სტრატეგია არის ესეთი, თამარის რო ძალიან მაგრად ეშინიათ, რო თამარის გამოჩენის ეშინიათ, გააგდეს ესეთი ხმა რა და პირაშიც ბევრს წერენ, რომ შენ ხარ თამარი, შენ ხარ თამარი, აი ეს არის თამარი, ისე ძალიან ბევრი თამარები გაიჩითრენ უცბად, რომლებსაც ეუბნებიან, რომ არის თამარი, მაგრამ საქმე რა შეიცით? ეს იმის სტრატეგიაა, რომ თამარი, რომელიც გამოჩნდება, მას ქონდეს თვითონ თამარების მიერ წინააღმდეგობა. ანუ კონკურენტად აღიქვან ის. და საქმე იმაშია, რომ თამარი, რისი თამარია, თუ არ გაერთიანდა და რამდენ ფრაგმენტადაც არ უნდა დაყონ, იმდენ ფრაგმენტში გაერთიანდება თამარი. იმიტომ თამარი არის ქრისტეში გაერთიანებული რა. და ქრისტე არის კრისტალი. ანუ ფრაგმენტებად აღარ არის დაყოფილი. თუ ქრისტე არის კრისტალი, რაც არ უნდა ეცადონ, რომ ფრაგმენტებად დაყონ თამარი, ის მაინც გაერთიანდება. ანუ ლაზარეს ენით ერთი ცხორი იქნება რა. ცხორი არის ის, რომ შენ ხარ სიტყვა მიყვარ ხარში, დევს ეს სიტყვა. ვარდა ხარ. გესმის? მიყურე ვარდა ხარ. ან მანუ ინი ყანი ვარ ხარ. აი ეს სიტყვა აკრისტალებს ადამიანს, როგორ იცი? გაღიარებ, მაღიარებ. გესმის? მაღიარებ, გაღიარებ. მიყვარ ხარ. ხო და სიყვარული იმიტომ არის ქრისტე და კრისტალი იმიტომ არის, რომ კრისტალს ვეღარ დაანაწევრებ. და ფრაგმენტებად დაყოფილ ადამიანს ნებისმიერ ამის გააკეთებინებ. გესმის? ამ ფრაგმენტებს ერთმანეთს აუჯანყებ, მერე ის იმის კონკურენტად ჩაითვება და ასე შემდეგ. აქ უკვე სხვა ასტრალური ომები მიდის. ასტრალურ ომებს რომ თავი გავანებოთ, ფიზიკურშია გადმოსული ეს ასტრალური ომები. და ამ ასტრალურ ომებზე თამარმა თუ ვერ გამოიმარჯვა, მაშინ ვერავინ ვერ გამოიმარჯვებს, იმიტომ რომ თამარი არის გაერთიანებული ქრისტეში. გაიხსენეთ მართა. გესმით? და არა მხოლოდ თამარია გაერთიანებული ქრისტეში, ქრისტეს 4 მოწაფე, რომელიც ყავდა, 4 საუკეთესო ქალი მოწაფე ყავდა. აქედან იყვნენ: ერთი თამარი, იგივე მართა, მეორე მაგდალინელი, მესამე არსინი და მეოთხე იყო მარიამი. მართა და მარიამი დები იყვნენ. დარეჯან, ისე თამარსაც ყავდა უცხოელი ქმარიო, ამბობ რა. თამარს მარტო უცხოელი ქმარი კი არ ყავდა. ასევე ზუსტად იგივე ასაკში გააჩინა პირველი შვილი, რომელ ასაკშიც მე გავაჩინე და დაარქვა ლაშა გიორგი და მე დავარქვი ნიკოლოს გიორგი. იგივე ასაკში გააჩინა რუსუდანი, მე გავაჩინე მარიამ. რა ქვია, კაცო, ჩემში დამავიწდა? დედა მატილდა მარიამი. დედა როგორ და იგივე ასაკში 32 წელს ასაკში გააჩინა პირველი შვილი თამარმა და 33 წელს ასაკში მეორე შვილი. 31 წელს ასაკში დაქორწინდა, 27 წელს ასაკში გიორგირუს გაეყარა. აი ეს ძალიან საინტერესო საინტერესო დამთხოვები და შემთხვევები არ არსებობს, გესმით? მაიკომ შემახსენა მატილდა ქვიაო. ხო, გამახსენდა ეხლა რომ მატილდა ქვია. სხვა სახელი მომდიოდა თავში. და საინტერესო რა არის, იცით მეგობრებო? საინტერესო არის ის, რომ რომლისგან მოვისმინე ერთ-ერთი ეზოთერიკი არის ბიჭი, რომ ამბობდა დეტექტორის იმაზე იყო რა, სიცრუის დეტექტორზე იყო, რომ ამბობდა, რომ 27 წლის ასაკის მერეო იგივე ცხოვრება მეორდებაო და აი მაგას რო არ ეთქვა, მე ეგ ვიცოდი უკვე რა, იმიტომ რომ
სადაც გაიღვიძებ 27 წლის ასაკში თუ არ გამოფხიზლდი, ვერ აღდგები რა. სადაც გაგაღვიძებენ, იქ უკვე იწყებ შენი თავის ამოცნობას. ხო. ხო, მიხვდი, ხო? დარეჯა. ხოდამ საქმე რაშია, იცით მეგობრებო? სინამდვილეში ყველანი ვართ ერთნი რა. ანუ ნახე, ჩვენ ახლა მეოთხე განზომილებიდან მეხუთე განზომილებაში გადასვლისას ჯერ იყოფა როგორ იცით, რომ აი მე მეგონება რომ ეს ვარ, იმას ეგონება რომ დავითია, იმას ეგონება რომ გიორგია და ასე შემდეგ. მაგრამ სინამდვილეში ყველანი ვართ ერთი სულის ნაწილი. გესმით? აი ჩვენ ეს უნდა მეშვიდე განზომილებაში უკვე თუ გვინდა გადასვლა, ჩვენ და გავიაზროთ, რომ ჩვენ ყველანი ერთნი ვართ რა. და ამას ქვია გაკრისტალება. ჩვენ არ ვართ დაყოფილები, ჩვენ ვართ ერთნი. ყველა თავისებურად ერთია, გესმის? ყველას თავისებური გზა მიიყვანს იმ ერთამდე. ამას თუ გაიაზრებთ, ეგ არის ყველაზე მაღალი საფეხური უკვე სადაც ადიხართ. ოღონდ გააზრება მარტო კი არა, უნდა შეიგრძნოთ ეს კიდევაც რა. აი მაგალითად, ყველა ფიგურა, ვინც კი არსებობდა. სათვალეც მომიტრიალა. ყველა ფიგურა, ვინც კი არსებობდა დღემდე, ყველა არის ქრისტეში გაერთიანებული. იცოდეთ რა? რაბიტი ყველა შეიქმნა და ვინც ქრისტეში არ არის გაერთიანებული, ის უკვე თამაშ გარეთ არის და ის იმის სული ხრება მალე. გესმით? ვინც ვერ მოასწრებს ქრისტეში გაერთიანებას. მე მგონი მორჩი საუბარს, ახლა ძალიან გამიგრძელდა საუბარი. კითხვები თუ გაქვთ რამე? ახლა შემიძლია სულის მეცნიერებაზე ვილაპარაკო, ის რომ როგორ აღდგება სული და რა უნდა, რა თვისებები უნდა ქონდეს, რომ მან ბოლო რეინკარნაციაში გაიაროს თავისი, ანუ როგორც ქრისტემ გაიარა თავისი ბოლო პერიოდი და შეუერთდა მამას, რა უნდა გააკეთოს სულმა. მაგრამ მან გაგვიგრძელდება ძალიან და გააზრებით კი, მაგრამ შეგრძნებით სამწუხაროდ ჯერ ვერ ვახერხებ. ხო, უნდა შეიგრძნო ეგ. ეგ უნდა შეიგრძნო, შეიყვარო. აი ახლა მე მაგალითად, ხო? პატრიარქის წინააღმდეგ რომ ვყვირივარ ბევრს, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ მე ვუყვირი ჩემს იმ დაცემულ მხარეს და ვაფხიზლებ იმ დაცემულ მხარეს, რომელიც ჯერ კიდევ ჩემშია, გესმით? აი ზუსტად ეგ დაცემული მხარე, რომელიც არის პატრიარქის სახით დედამიწაზე გადმოვლენილი, რომელიც ჩემშია და მას ვხედავ, თორე ჩემში რო არ იყოს, მე მას ვერ დავინახავდი, გესმით? გაქრება მაშინ, როცა ჩემ თავში მოვერევი მაგ მხარეს. გესმით? აი ეგ არის მნიშვნელოვანი. ანუ ვერ დავინახავდი იმ ხრივ, რომ საერთოდ რეაქცია არ მექნებოდა პატრიარქის მაგ საზისრულ თვისებებზე რა. როგორც ახლა ყველა დანარჩენი პატრიარქის საწმწოში ვინც არის, მრევლში ვინც არის, რომ რეაქცია რო არ აქვს. ჯერ გააქტიურებული არ აქვს თავის ამოცნობა იმ ადამიანებს. როგორც კი თავის ამოცნობას გააქტიურებენ, მაშინვე დაინახავენ პატრიარქის სახით ურჩხულს. ანუ რეალობას დაინახავენ და ურჩხულიც იქ არის. თორე პატრიარქი თვითონ ის ადამიანი, ხო? ვინც ამოქმედებს ამ ადამიანს, ის ყველაზე სუსტი ადამიანია, იმიტომ რომ ყველაზე უძლური არის სატანის წინაშე, იმიტომ რომ ვერაფერი ვერ დაიხსნა თავისი თავი. გესმით? პატრიარქმა თავისი თავი სიცოცხლის ბოლომდე ვერ დაიხსნა. დაჭრიჭინობდა, დახტა და ჭრიჭინობდა პატარა და აი ესე მოუვიდა რა.
ჭიანჭველაა გადასარჩენი მეგობრებო. დავგრე ხთოცა ბაზარსა, ხო? დავგრე ხთოცა ბაზარსა, ჩავუგდებ და ამოვიყონ ჩემს მობილს ჭიანჭველას. აბარ ისთვის არის რწყილი. მე რწყილი ვარ მაგალითად. უკვე მუხასთანაც ვიყავი, მუხა მომცარკო. კომი უტანე ღორს, ღორმა მომსა ჯაგარი, დავგრიღე თოკი, ბაწარი, ეხლა გადაგდებული მაქვს და ეჩალიჩება ჭიანჭველა რომ ამოვიდეს. მიხვდით რა ვთქვი? თუ მიხვდით ძალიან მაგრები ხართ. დარეჯან, მე წყვილი ვარ პატრიარქზე რა გამოდისო? საათ შენი ხმა არ გამიგია. ლაიფებს წერ? კომენტარები არ ითვლება მეგობრებო, ლაიფები უნდა ჩაწეროს. ლაივები მე რა ერთი ადამიანს რო გისმენდეთ. ლაივი ჩაწერეთ, გამიზიარეთ და ეგრევე გაგიზიარებთ. თავარია ხმა გამოვიდესო ჯორჯაძე მაგას საუბრობდა რა. აქედან უნდა ამოვიდეს აქ. ეს და ეს უნდა გაერთიანდეს. თუ არ გაერთიანდა იანში, თუ არ გადავიდა, მაშინ ვერ გადავდივართ 10 იანში. გესმის? უნდა გაერთიანდეს. წერ სიტყვიერად. ჩამილინკე. ლინკები გადმომიგზავნე და გაგიზიარებ. ასე რომ მეგობრებო, ყველამ ერთად ქრისტეში გაერთიანებულებმა უნდა ამოვიღოთ ხმა. თორე საქართველო ჩვენ აღარ გვაქვს, უკვე შევარდნაძემ გაგვიყიდა იმ დროს, როცა თვითონ მოვიდა პრეზიდენტად. საქართველო გაგვიყიდეს. ეს მითხრა ჯორჯაძემ თავისი პირით. და თუ გინდათ გადამოწმება, გადაამოწმეთ, როდესაც შევარდნაძე მოვიდა სათავეში, როდის იყო კონძოლზე წასული და როდის მოაწერა გორბაჩოვთან და ბუშთან ერთად ხელი რაღაც ხელშეკრულებას. მაგათ რა იპოვის? ყოველდღე უნდა წერდეთ და ყოველდღე უნდა აშუქებდეთ მაგას. აი, ადრე რო ჩაწერეთ, ეგი არა მარტო. ერთადერთი მიზანი გვაქვს ჩვენ რა, პატრიარქს ვაღიარ, გავტეხოთ რა, ქვა უნდა გავტეხოთ. სეზამ ეფნედი არის, როცა ალიბაბა უბრძანებს კლდეს რომ გაიღოს. ჩვენ ეს უნდა ვუბრძანოთ კლდეს რომ გაიღოს რა. კლდე რასაც ჯორჯაძე პატრიარქს უწოდებდა, კლდე პეტრეს ეკლესია, კლდე ვინ არის საპატრიარქო, კლდე უნდა გაიღოს შიგნით, ვინც არის დატყვევებული, ის უნდა გამოვიყვანოთ და ვაღიარებინოთ იმის თქმა, რისი თქმაც სურს მას ჩვენთვის და არა ის, რასაც ეუბნებიან რომ თქვან ესე და ისე. ხო მომისმინეთ, მეც მოგისმინეთ. ეხლა დაგემშვიდობებით, გაკოცეთ და ალბათ ქვენიცით მიყვარხართ ყველანი. ამინ, ამენით, იესო ქრისტე.